მოგესალმებით, წარე პოდკასტი. საკმაოდ მცირე ხნიანი პაუზის შემდეგ, იმიტომ რომ ბოლო დროს ბევრი ეპიზოდები მიეწყო, საკმაოდ დამსმენელისთვის ალბათ კარგია ეს. გიბრუნდებით ახალი ეპიზოდით და სტუმრად ჩვენი არაერთგზის სტუმარი თორნიკე შარაშენიძე ყავს. ამჯერად მასთან ერთად უნდა ვისაუბროთ საბედისწერო გასტროლამდე, პირველ მსოფლიო ომის წინაპირობები და მიზეზები. მოგესალმებით თორნიკე, კარგია რომ დაგვიბრუნდი პოდკასტში. კარგია დაუბრუნდი, იმიტომ რომ საინტერესო რაღაცები ქონდა. ცოტა არ იყოს ისე თქვა მომინდა. კი, ბოლო პერიოდში ძალიან მაგარი თემები მიეწყო სხვადასხვა პოდკასტში, განსაკუთრებით ეს ბოლო თემამაც ძალიან გაამართლა ჩემი აზრით, საქართველოს და ჩაშლილი ჯვაროსნული ლაშქრობები, იმიტომ რომ ზოგი ბევრი რაღაც არ არის ცნობილი ამ თემებიდან, თუ რას უკავშირდებოდა, ეგ რატომ ჩაიშალა, რატომ მიიღო მონაწილეობა და მოკლედ მთელი რიგი და კიდევ ბევრი რამე დაგიმილები და იმედია ნენელა ეს ყველაფერი განხორციელდება. ახლა კი მინდა ცოტა აქეთ წამოვიდეთ დროებით, თლად შუა საუკუნეებში და ანტიკურობაში რომ არ ვიტრიალოს თლიანად პოდკასტმა რაღაც პერიოდი მიეწყო თემები და გადმოვიდეთ იმპერიალიზმის ეპოქასაც უნდა მივხედოთ და სწორედ ეს თემა იმიტომ შევარჩიეთ. ამავე დროს მე მიხარია ძალიან რომ სტუდენტები უსმენენ პოდკასტს, მათ შორის ჩემი სტუდენტები და ზოგიერთ თემაზე დამატებით ინფორმაციის მოძიების საშუალება აქვთ და ასევე უადვილდებათ მასალის აღქმა, იმიტომ რომ ხშირად არის ბევრი რაღაც შეჯამებულია პოდკასტში ის, რაც შეიძლება რამდენიმე წიგში წაიკითხო სხვადასხვა მასალაში და რაღაც ერთიან სურათს უქმნის. პირველი მსოფლიო ომი ჩემი აზრით არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მოვლენა მსოფლიო ისტორიაში იმ თვალსაზრისით, რომ აი მეორისგან განსხვავებით, აი მეორე რა თქმა უნდა მეორეს გაცილებით დიდი პოპულარობა აქვს, მაგრამ პირველი მსოფლიო ომი არის ერთი შეხედვით მე ჩემთვის ყოველ შემთხვევაში უფრო საინტერესო იმ კუთხით, რომ ეს არ არის რაღაც ერთი სახელმწიფოს ბრძოლა მთელ მსოფლიოსთან ერთად აღებული, როგორც იყო მეორე მსოფლიო ომში ამ შემთხვევაში, აი უშუალოდ არის ხო ნაცისტური გერმანია გამოკვეთილად ის ვის წინააღმდეგაც იბრძვის მთელი თითქმის მთელი მსოფლიო. აი პირველ მსოფლიო ომში ეს არის რაღაც ალიანსების დაპირისპირება ერთმანეთთან, ეს არის ომი, რომლისკენაც ევროპა მიდიოდა თითქმის მთელი მე-19 საუკუნის მანძილზე, რაღაცნაირად მზადდებოდა მისთვის საფუძველი და საბოლოო ჯამში ის გადაიზარდა, აი ასე ერთბაშად გასკადა ის ყველაფერი რაც მოსახდენი იყო ევროპაში და გადაიქცა უზარმაზა რომად, რომლის მსგავსი მანამდე მსოფლიოში არ ყოფილა. მართალია ბევრ ომზე ამბობენ რომ აი ეს შეიძლება ჩაითვალოს პირველ მსოფლიო ომად, მაგალითად ამბობენ შვიდწლიან ომზე, რომელიც ასევე ძალიან დიდი მასშტაბის იყო თავის დროზე, ხო, მე-18 საუკუნეში მასშტაბის იყო. ნიკა ბოდიში გაგაწყვეტი, ფინდო რომ მართლაც გოლი მთელი მსოფლიო იყო ჩართული შიგნით, მაგრამ ასეთი ცვლილებები, ასეთი რიყევები რაც მოყვა პირველ მსოფლიო ომს, რა თქმა უნდა მას არ ყმოყოლია. ასევე ამბობენ ნაპოლეონის ომებზეც ხოლმე, ზოგჯერ რომ ნაპოლეონის ომებიც შეიძლება ამ კონტექსტში იქნას გახილი. მოდი ამას შევხედოთ, ხან რაც მოყვა პირველ მსოფლიო ომს ეგეთი არაფერს არ მოყოლია. პირველ მსოფლიო ომს მოყვა კომუნიზმი, იქამდე კომუნიზმს არ ქონდა გამარჯვებული, როგორც ცნობილია, ასეთ სახელმწიფოში არ გამარჯვა. კომუნიზმი გამარჯვა პირველ მსოფლიო ომის შემდეგ საბჭოთა კავშირში, რუსეთში და ამას მოყვა მერე, როგორც ცნობილია, თავის მხრივ ძალიან სერიოზული შედეგები. იმიტომ რომ მე მოედო სხვა ქვეყნებს ჩინეთს და დაიწყო ამის გამო მე ცივი ომი და მეორე ნაციზმი გერმანიაში ვერ გამარჯვდა, ჰიტლერი ვერ მოედოდა რო არა პირველი მსოფლიო ომი და ასეთი რაღაცები არც ნაპოლეონსაც კი არ ნაპოლეონს ეხა უამრავი რაღაცაა ვიცი თქვენ შეცვლილი მსოფლიო პოლიტიკაში და ამაზე ეხლა ჩვენი ფანტასტიკური წიგნი დაწერა ხო ალეკო მიქაბერიძე, მაგრამ ასეთი მასშტაბის ორი კატასტროფა რაც გამოიწვია პირველმა მსოფლიო ომმა არაფერს არ გამოუწვევია. თანაც არა მარტო კატასტროფა, პრინციპში შეცვალა ხო თლიანად სურათი, პირველი პრეცედენტი შექმნა თითქოს მთელი მსოფლიოს რაღაც ერთ მაგიდაზე დაჯდომის და მსოფლიო ბალანსის შექმნის, არა როგორიც მაგალითად ხა ვენის კონგრესზე ეს იყო გაცილებით ლოკალური ხო, იყო ევროპის მასშტაბით, თანაც იყო მხოლოდ დიდი სახელმწიფოებისა, აქ უკვე ერთა ლიგის ფორმირება მოყვა, მას იმპერიალიზმის გრევაც მოყვა და იმპერიების დაცემა, ანუ ნაპოლეონის ომებში შეხოთ ეს აბრონ დაუკარგოთ პლუსებიც ჰქონდა რა თქმა უნდა პირველ მსოფლიო ომს, დამოუკიდებელი პატარა ქვეყნების გაჩენა საქართველოს მათ შორის სამწლიანი დამოუკიდებლობის ისტორია რო არა ჩვენ რაც იყო შედეგი რა თქმა უნდა პირველი მსოფლიო ომის, ალბათ ჩვენი ისტორია სხვანაირად წარიმართებოდა. დიახ, ესეც სწორი შენიშნა იყო, იმიტომ რომ მართლაც აი ბევრი ისეთ პატარა სახელმწიფოს, რომელიც აი იმპერიალიზმის ეპოქაში
ვერ შეიქმნებოდა და ვერ გამოიყოფოდა და ვერ გამოაცხადა დამოუკიდებლობას, აი პირველ მსოფლიო ომის შემდეგ მიეცათ გამოვლენის საშუალება და მართალია საქართველოს მხოლოდ 3 წელი გაძლო, მაგრამ სამგო სხვა სახელმწიფოები იყო კიდევ რუკაზე, რომელიც შენარჩუნდა ამის შემდეგაც დამოუკიდებლად. ამავე დროს ეს იყო იმპერიალიზმისთვის ძალიან დიდი დარტყმა, ხო? იმპერიალიზმის ეპოქა, რომელშიც ეს რამდენიმე დიდი იმპერია ევროპული რეალურად მართავდა. მთელ მსოფლიოს და უმეტესობა განადგურდა, ნუ განადგურდა ოსმალეთის იმპერია, რომელიც მოსალოდნელი იყო ისედაც, იმიტომ რომ ძალიან ძიმე სიტუაციაში იყო, ხო, აღმოჩენილი. საბოლოო ჯამში ევროპის ნეული კაცი იყო, განადგურდა გერმანიის იმპერია დაეცა, რომელიც ძლიერდებოდა მთელი 19 საუკუნის მანძილზე და თითქოს ერთი შეხედვით იყო დაუმარცხებელი სამხედრო მანქანა და რეალურად რუსეთის იმპერია, ხო, რომელიც იქცა ახალ, საერთოდ ახალ რელსებზე გადავიდა და იქცა იმპერიიდან ესეთ კომუნისტურ სახელმწიფოდ საბჭოთა კავშირად, რომელმაც შეცვალა თემსოფლიოში ძალიან ბევრი რამ და მათ შორის ძალიან დიდი ზემოქმედება მოახდინა საქართველოსაც. ბევრი თვალსაზრისით ამ შემთხვევაში. და სანამ ჩვენ დავიწყებდეთ მიზეზებზე საუბარს, დავიწყოთ მოდი ცოტა შორიდან მოვუაროთ ერთი-ორი სიტყვით. პირველ რიგში ვთქვა, რომ რამდენიმე ტერმინი შეგვიძლია დავასახელოთ, რომელიც აი ძალიან შეიძლება გვახსენდება, როდესაც პირველ მსოფლიო ომს ვიმე ახსენებს. მათ შორის არის იმპერიალიზმი, რასაკვირველია, იმიტომ რომ ეს არის იმპერიების ომი. აქ არის რამდენიმე დიდი იმპერია ჩართული და სწორედ მათ გარშემო ტრიალებს ეს დანარჩენი მსოფლიო ომის ფარგლებში. აქ არის ნაციონალიზმი, იმიტომ რომ ნაციონალიზმის აღზევების გარეშე ვერ მოხდებოდა ისულებები ევროპაში და საბოლოო ჯამში ვერ ჩამოყალიბდა ეს სახელმწიფოები და ვერ გამოიწვევდა იმ რეაქციას, რომელიც ევროპაში იყო. რა თქმა უნდა, აქ არის კოლონიალიზმიც, იმიტომ რომ ამ იმპერიებს, რომლებიც ებძვიან ერთმანეთს პირველ მსოფლიო ომში, კოლონიები აქვთ თემსოფლიოში და ამ კოლონიებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ომის ფარგლებში და ზოგადად ამ იმპერიათა გავლენისთვის და არის ინდუსტრიალიზაცია, რომელიც დაწყებული არის ჯერ კიდევ 18 საუკუნის ბოლოს და რომ არა ინდუსტრიალიზაცია ეკონომიკისა და საერთოდ ახალ ეპოქაში გადასვლა ამ თვალსაზრისით, ალბათ ვერ შეიქმნებოდა ვერც ეს დიდი კოლონიური იმპერიები და ვერც ეს დიდი არმიები, რომლებიც ერთმანეთს რამდენიმეს მანძილზე ერთობდა. პირველი მსოფლიო ომი ამდენხანს ვერ გასტანდა. კი, რასაკვირველია, ამ რესურსები რაც აქ ჩაიყარა ამ ომში, ამას ეს შეუძლებელი იყო უბრალოდ 19 საუკუნის დასაწყისში, მაგალითად, მიუხედავად იმისა, რომ ამ დროსაც ძალიან დიდი მასშტაბის ომები მიმდინარეობდა, პირველ მსოფლიო ომთან შედარებით, მაინც ეს პირველ მსოფლიო ომი გაცილებით უფრო დიდი ომია იმ თვალსაზრისით, რომ ეს მარტო ერთ კონკრეტულ ბრძოლის ველზე არ წყდება აქ, ხო, ბრძოლის ბედი უკვე, იმიტომ რომ თაობების ომის თაობაც კი იცვლება, ეს უკვე მეორე თაობის ომი შეგვიძლია უწოდოთ უკვე. ხო, და ნიკა, მოდი ერთ რამეს დავუმატებ. ფანტასტიკურად გარჩეული გაქვს ჩენ და ალიკოს ნაპოლეონის ომები. ყველაზე უფრო ინტენსიური ფაზა ნაპოლეონის ომების, მას რომელიც იწყება ალბათ რუსეთში მისი დამარცხების შემდეგ, როცა მას უკვე მთელი ევროპა ერთდროულად ეომება, ისიც კი ვერაფრით ახლოს ვერ მივა პირველ მსოფლიო ომის მასშტაბთან და ინტენსივობასთან. და პირველ მსოფლიო ომში ყოველ წუთას მიდიოდა ბრძოლა. და ეს ბრძოლა მიდიოდა არა კონკრეტულად სადმე სიტუაცია ბელგიაში ან აუც გერმანიის ტერიტორიაზე, როგორც ნაპოლეონის შემთხვევაში. ტერი ფრონტის ხაზზე აღმოსავლეთით და დასავლეთით. კიოდებოდა საერთოდ ომი. და თანაც ეს გაცილებით უფრო ღრმად იყო, ანუ სიღრმეებში აღწევდა ქვეყნებისა, ვიდრე უბრალოდ სასაზღვრო დონეზე ან რაღაც კონკრეტულ საველე მოქმედებებში. კი, ანუ ერთ ზოლის ველზე კი არა, მთელ ფრონტის ხაზზე იყო და 4 წლის განმავლობაში. ასე დატვირთვა, რა თქმა უნდა, ნაპოლეონის დროს ვერც ერთი სახელმწიფოს ეკონომიკა ვერ გაუძლებდა ვერანაირად. ამის ვარიანტი არ არსებობდა, ამიტომაც ინდუსტრიალიზაცია მართლაც მოახდინა. აქ დიდი გავლენა რო არა ინდუსტრიალიზაცია, შანსი არ იყო 4 წელი ესეთ ინტენსივობის ომი. და თანაც კიდევ ბევრი საინტერესო ამბებს დაერთო შემდეგ ეს ესპანური გრიპის ეპიდემია, რომელიც მაგალითად ბოლო ალბათ ჩვენს კორონავირუსამდე, რომელიც ამ წლებში ჰქონდა, ბოლო იყო ასეთი მასშტაბის. ოღონდ გაცილებით დახოცა მან. კი, გაცილებით დახოცა, ხა დროც უნდა გავითვალისწინოთ, ხო, როდის ეს მოხდა, რა მასშტაბებში იყო და ასე შემდეგ, ამასაც ყველაფერს ჰქონდა ზეგავლენა. მაგრამ მოდი ხა დავიწყოთ მართლაც ომის მიზეზების განხილვით. პირველ რიგში შევეხოთ თვითონ ევროპული სახელმწიფოების ამ ძირითადი ამ შემთხვევაში ომში ვინც გადაეშვა პირველი სახელმწიფოების მდგომარეობას 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის დასაწყისში, ანუ რა მიზნები და მოტივაციები ამოძრავებს თითოეულ მათგანს და რა შეუძლია რეალურად. პირველ რიგში ალბათ უნდა დავიწყოთ ეს მაინც გერმანიიდან, ხო, გერმანიის იმპერიიდან.
აი გერმანიაზე შენ ძალიან კარგად გიწერია დიპლომატიის ისტორიაში ბისმარკის დიპლომატიის ფონზე თუ როგორ იქნება გერმანიის იმპერია, როგორ აერთიანებს გერმანიას ბისმარკი და საბოლოო ჯამში შემდეგ რა მდგომარეობაში ტოვებს სახელმწიფოს. აი რა ხდება ამის შემდეგ, რაც ბისმარკი გადადგება და ჩააბარებს ძალაუფლებას იმპერატორს. აი როგორ შეიცვალა გერმანიის პოლიტიკა ამის შემდეგ და გაითვალისწინეს თუ არა გერმანელებმა ბისმარკის დანაბარები? ხო, აი საინტერესო რა არის, მიუხედავად იმისა, რომ ხა ერთი შეხედვით აბსოლუტურად ყველა გერმანელი სახელმწიფო მოღვაწე დიპლომატი ბისმარკის შემდეგ იყო ბისმარკის ფანი, ასეც უნდა ყოფილიყო. ბისმარკს ედრებოდა სულ ჰიტლერი და მისი პორტრეტი ეკიდა თითქმის ყველგან თავის რეზიდენციებში და საათობით მიაშტერდებოდა ხოლმე მის პორტრეტს. მაგალითად თავისთავად დამარცხების ბისმარკს ეძახდა შტრეზემანი ადამიან, რომელმაც 20-იან წლებში გერმანია გამოიყვანა კრიზისიდან. ამის მიუხედავად მოხდა ის, რომ ბისმარკის გადადგომის შემდეგ მისი შემცვლელები მის, ესე ვთქვათ, დანატოვარს არანაირად არ აღიარებდნენ და ანგარიშს არ უწევდნენ. პირიქით დაიწყეს მისი დანატოვარის, მისი მემკვიდრეობის ნგრევა, იმიტომ არ ესმოდათ როგორ უნდა ემართათ ბისმარკის დანატოვარი. ხა რატომ? მარტო იმიტომ კი არა, რომ ჯიბზე აკეთებდნენ ამას, იმიტომაც რომ ბისმარკის დანატოვარი იყო ძალიან რთული სამართავი. მან შექმნა ალიანსების სახლართული სისტემა ევროპაში და ალიანსების ცენტრში ცხადი იდგა გერმანია. და ხშირ შემთხვევაში ეს ალიანსები ზოგიერთ ერთმანეთს ეწინააღმდეგებოდა. ესე იყო. ესე ქონდა მას აწყობილი. აწყობილი ქონდა იმიტომ, რომ რა იყო აზრი? აზრი იყო, რომ როცა ევროპა იყო გახლართული ამ ალიანსებში, ვერავინ ვერ დაიწყებდა ევროპაში ომს იოლად. და მისი მთავარი მიზანი სწორედ ეს გახლდათ, ევროპაში არ უნდა დაწყებულიყო ომი. იმიტომ რომ მას აწყობდა, გერმანიას აწყობდა მშვიდობა. გამომდინარე იქიდან, რომ გერმანია გაერთიანების შემდეგ იყო ძალიან ძლიერი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მას ჰქონდა ზრდის ძალიან დიდი პოტენციალი. გაერთიანების შემდეგ პოტენციალი ბუნებრივია გაიზარდა გერმანელების ერთობლიობაში და მეორეც ახლა გერმანელები, როგორც ჩვენ ვიცით, ძალიან შრომისმოყვარე ხალხია და რა თქმა უნდა, არანაირად არ იყო შემთხვევითი ის, რომ გერმანია მერე ეკონომიკური განვითარებით, ინდუსტრიალიზაციის წყალობით სწორედ, ნუ ვერ გადაუსრო იმ პერიოდში ინგლისს, არა გაუთანაბრდა მას. თითქმის რაც არისო იოლის საქმე, ნაპოლეონი საფრანგეთის კი ვერ გაუთანაბრდა, ვერაფრით ვერ დაეწია ინგლისის ეკონომიკას. გერმანიის შემთხვევაში ეს მოხდა, ანუ დრო მუშაობს გერმანიაზე, ბისმარკს ძალიან კარგად ესმის. შესაბამისად საჭირო არის, რომ ევროპაში არ იყოს ომი, იმიტომ რომ ომი გვერდს ვერაულის ვერანაირად გერმანიას. ამას ძალიან კარგად ხდება. ამიტომაც ევროპაში უნდა იყოს შვიდობა და შვიდობას მან ასე მიაღწია, სხვანაირად მას არ შეეძლო ბისმარკს. მეორე ფაქტორი, ამაც ხელი შეუშალა ძალიან ბისმარკის ამ საქმის გაგრძელებას, იყო თქვა გერმანიის იმპერატორი. ძალიან სუსტი და ცვალებადი ხასიათის ადამიანი, ძალიან ჭირვეული, ბავშვობიდან მოყოლებული რაღაცა ბევრი კომპლექსით. და ეს ადამიანი არა იმიტომ რომ ომი უნდა და აგრესიული იყო, არა, არანაირად ეს ადასტურება მის საქციელი და მის გამოთქმებიდან, არა თანმიმდევრულია, ჭირვეულია და ეს საგანმანათლებლოში აგდებს მთელ ევროპას და მთელ მსოფლიოს, იმიტომ რომ გერმანია მსოფლიო მასშტაბის მოთამაშე არის. და დაიწყეს მათ მეთოდურად, დეტალებში არ ჩავყვები, ვერ ჩავყვები, დავუკვირდით ამით ჩვენს მენელს, დაიწყეს მეთოდურად რეალურად ბისმარკის მემკვიდრეობის ნგრევა და ერთ-ერთი მთავარი, ესე ვთქვათ, საყდენი ბისმარკის მემკვიდრეობის იყო რუსეთთან ერთობლივი გადაზღვევის შეთანხმება, reinsurance. სხვანაირად ვერაფრით ვერ ვთარგმნი. არ გააგრძელეს ეს შეთანხმება. ამით ხელი შეუწყვეს რას? ხელი შეუწყვეს იმას, რომ რუსეთი, რომელიც იყო ამ პერიოდში ძალიან კონსერვატორული, იმიტომ რომ მას მართავდა ალექსანდრე მესამე იმპერატორი, გამორჩეულად კონსერვატორი, და ამ კონსერვატორს, რა თქმა უნდა, ერჩივნა გერმანიასთან ახლო ურთიერთობები და არ იყო მისთვის ესე იოლი საფრანგეთთან ალიანსზე ხელის მოწერა, რაც მერე გაკეთდა, იმიტომ რომ საფრანგეთი მაინც რესპუბლიკა იყო და გერმანია იყო კონსერვატორული მუძმე სახელმწიფო რუსეთისთვის, მოყოლებული პეტრე პირველიდან გერმანია, გერმანელები ძალიან ახლოს იყვნენ რუსეთთან, როგორც ცნობილია, და ამან შეუწყო ხელი იმას, რომ რუსეთმა გააფორმა ალიანსი საფრანგეთთან, რაც იყო, რა თქმა უნდა, სერიოზული დარტყმა გერმანიის საგარეო პოლიტიკისთვის. ანუ საყდენი ამოაცარეს, თავარი საყდენი ბისმარკის პოლიტიკის. ბისმარკის პოლიტიკა იყო ერთი მხრივ საკმაოდ მარტივი საგარეო პოლიტიკა. ის ამბობდა, საფრანგეთი არის ჩემი მტერი, გამომდინარე იქიდან, რომ მე ის დავამარცხე, იმიტომ რომ გერმანიის გაერთიანება ვერ შედგებოდა საფრანგეთის დამარცხების გარეშე. ბისმარკის ამბავი არ ახარებდა მანდამაინც, მაგრამ რეალობას თვალს უსწორებდა, რომ საფრანგეთი მოწინააღმდეგეა და ამაში ვერ გავიქცევით ვერსად. თუმცა მას ჰქონდა მცდელობა, რომ საფრანგეთთან ურთიერთობა დაელაგებინა, მაგრამ არ გამოუვიდა, ვერ გამოუვიდა. და ამიტომაც გამომდინარე აქედან, ახლა ერთ ფრონტზე მყავს გარანტირებული მოწინააღმდეგე, მეორე ფრონტზე მაინც უნდა ვიყო ფრთხილად, ანუ რუსეთთან უნდა ვიყო ფრთხილად. ნუ ეს მოსპეს და მეორე მოინდომეს ინგლისთან ალიანსი.
და ინგლისთან ალიანსი არ იყო ესე მარტივი და სამწუხაროდ ბისმარკის მემკვიდრეებს გამომდინარე იქიდან რომ პრუსიაში ყოველთვის გაცილებით უფრო სუსტი იყო დიპლომატიური სკოლა მით უმეტეს სამხედრო სკოლის ფონზე სამხედრო უპირწინვალე ყავდათ ხო ეს გასაგებია და დიპლომატები არ უვარგოდათ ინსტიტუცია სერიოზული არ არსებობდა ესე ვთქვათ რომ რომელიც გამოზრდიდა დიპლომატებს ამათ არისმუნდათ რომ საფრანგეთში რა შეშებოდიში ინგლისთან ალიანსი ესე მარტივად ვერ გაფორმდება ინგლისი ალიანსებს არ აფორმებს მით უმეტეს მაშინდელი ინგლისი რომელიც ძალიან ძლიერია და თუნდაც ამიტომ არ ჭირდება ალიანსების გაფორმება არავისთან და მეორეს კუნძულია და რაღაც სხვა კულტურის მატარებელი სახელმწიფოა განსხვავებული გერმანიისგან ბისმარკს ვერ წარმოედგინა ვერაფერი ალიანსების გარეშე იმიტომ რომ კონტინენტური სახელმწიფო და ზედ ევროპის სხვა გუშინ მდებარეობს ინგლისი მარტივად წარმოედგინა ალიანსების გარეშე ინგლისი ფიქრობდა რომ აუ რამე რო იყოს, აი ომი რომ დაიწყება და უკიდურესობამდე რომ იყოს, საქმე მე შეიძლება ვიღაცასთან ალიანსი გაუფორმო, ხოდამხოდ ომის დროს. აი ზამს საინტერესოა. ხოდამხოდ ომის დროს. შვიდობი დროს ინგლისი როგორც ესე არანაირ ალიანსებს არ აფორმებდა. ამათო მოინდობეს ინგლისთან ალიანსის გაფორმება, როცა ინგლისმა ვარიუთრო გაბრაზდნენ და მე ჩაიფიქრეს ეგეთ რაღაც, ეხლა ცოტა ვამარტივებ, მაგრამ დაახლოებით ესე იყო პრინციპში. არ სწორად გადმოცემ. ჩაიფიქრეს ეს რომ მოდი ეხლა ინგლისს ჩვენ მოვანდომოთ აკეთ ჩვენთან ალიანსი. და მონდოების ერთ-ერთი ესე ვთქვათ თავარი მეთოდი რაც იყო რომ ვისაც მონდოებიათ რომ ინგლისი აქეთ მისულიყო მათ ჩოქვით და ეხვეწარ შევედ აქეთ უნდა დაიწყო ვედრება გერმანელების რო ალიანსში მიმიღეთ იყო რომ გაუსწროთ ინგლისს ზღვაზე ანუ ისეთი ძლიერი ფლოტი ავაგოთ რომ ინგლისს ვაჯობოთ და მეორე უკვე სხვა გზა არ დარჩება ჩვენთან აქეთ მოვა და რას ფიქრობდნენ ახლა რაჯანებად გვინდა რუსეთთან რაღაცა შეთანხმება თუ გვექნება ინგლისთან ალიანსი ხო ძალიან ძლიერები ვიქნებით კონტინენტზე ყველაზე ძლიერი სახმელეთო ყველაზე ძლიერი ჯარი ყავდა გერმანიას და ეს გამოშთა ძალიან კარგად პირველ მსოფლიო ომში და ზღვაზე ყველაზე ძლიერი იყო ინგლისი და ხა ერთად ჩვენ ვინ მოგვერება და დაიწყეს ფლოტის შენებლობა რამაც ხადი ინგლისი ძალიან გააღიზიანა რა ძალიან მნიშვნელოვანია ინგლისურ ფლოტს ვერ მაინც ვერ გაუსწორდნენ იმიტომ არ იყო ესე მარტივი იმიტომ ინგლისი ერთი ძალიან დიდი უპრეტესობა ჰქონდა და მეორეც ჰქონდა დიდი ფუფუნება იმისი რომ ყოველდა ძლიერი ფლოტი და სუსტი სახმელეთო არმია იმიტომ რომ ხმელეთში ინგლის პრობლემა არ ქონდა რანაირი, ხო რა პრობლემა უნდა ქონდა? ხო, იცი, ინგლისი 100 წელი არც უომია პირველ მსოფლიო ომამდე ევროპაში ხმელეთში, ნაპოლეონის ომების დამთავრების შემდეგ. ხო, აა, რა სჭირდებოდა ხმელეთში ომი? მისთვის ომი შემოიფარგლებოდა კოლონიებში. ხო, ერთი ყირიმის ომი იყო, იქაც ახლა მცირე მასშტაბებში მიიღებოდა წელი. ხო, უფრო ვაშკაცებს როგორც ცნობილია, მეტი წვლილი შეიტანეს. თუმცა ინგლისებად რაღაც 1-2 ვაშკაცობის მაგალითი აჩვენეს როგორც ცნობილია იქ. ხო, და მოკლედ, აქ გამომდინარე იქიდან რომ გერმანიას ახლა უწევს დიდი რესურსების ხარჯვა სახმელეთო არმიაზე. აცოლან ძლიერი სახელმწიფო იყოს. ა ვერაფრით ვერ შააშინა გერმანიამ ისეთი ფლოტი რომელიც ინგლისს გაუს რაღაცნაირად გაუტოლდებოდა და ამით მხოლოდ იმას მიაღწიეს რომ ინგლისელები გააღიზიანეს და უბიძგეს მერე ინგლისს რომ შერიგებოდა საფრანგეთს რომელთანაც მაშინ კონფლიქტი ჰქონდა ეგვიპტის გამო. ეგვიპტი ჩაიგდო მაშინ ეგვიპტლიან ხელში ინგლისმა და საფრანგებისთვის ძალიან ძიმე შეურაცხყოფა იყო. დაალაგეს ამის გამო მერე გერმანიის გამო მერე ინგლისელები მიხვდნენ რომ აუცილებელი იყო ურთიერთობის დაალაგება საფრანგეთთან დაალაგეს. ფრანგებს მიცეს კოლონიები ჩრდილო აფრიკაში და მერე კიდე უფრო წარმოუდგენელი თავიანთაბად ყველაზე უფრო დაუძინებელ გეოპოლიტიკურ მეტოქესთან რუსეთთანაც კი დაალაგეს ინგლისელებმა ურთიერთობა. ეს ორი ქვეყანა ინგლისი და რუსეთი ვერ ძოვდნენ ალბათ შეიძლება ითქვას 30-იან წლებიდან მოყოლებული. იმიტომ რომ რუსეთმა დაიწყო ექსპანსია შუა აზიისკენ და საფათო ძალიან მიუახლოვდა ინდოეთს. ანუ ეს ორი გლობალური იმპერია ერთმანეთს ძალიან ერჩოდა. გამომდინარე თავისი გლობალიზმიდან, მოდი ესე ვთქვათ. ინგლისი ჰქონდა ფუფუნება, რომ ყოფილიყო გლობალური იმპერია, გამომდინარე თავისი ფლოტიდან, ყველგან მიესლებოდა მის წყალობით, და რუსეთი თავისი ზომებიდან გამომდინარე იყო გლობალური იმპერია, ცალი ფეხი ევროპაში, მეორე ფეხი აზიაში. და იქ დაეჯახა ინგლისის ინტერესებს. და ეს გააკეთა ინგლისმა, რომ დაინახა გერმანიის ეს გაუგებარი უზომო ამბიციები, რასაც ისევ და ისევ მინდა ხაზი გაუსვა, უწყობს ხელს ამ ამბიციებს. კაიზერ ვილჰელმის პიროვნება რომელიც ვერიტან თავის ბიძას ინგლისის მეფეს ედუარდ მე7-ს ვერიტას ვერანაირად როგორც ცნობილია კაიზერი იყო თვითონ ვიქტორიას შვილიშვილი და ვიქტორია მას ვერიტან და სხვა შორის ეს ძალიან საინტერესოა და ეს კომპლექსი აქვს მას რომ თავის ინგლისელი ნათესავები მათ შორის ბებია და ბიძა მას ვერიტანენ და უნდა რომ დაუმტკიცოს რომ კაი ტიპია და ამისთვის იყენებს გერმანიის ესე თქვა სახელმწიფოს შესაძლებლობებს და რესურსებს რომ აი მაგარ ფლოტს ავაშენებ ეხა და აი მერე ნახონ მერე მაინც დამილაპარაკებიან ისე როგორც მე ამას ვიმსახურებ. და ასე იწყება ინგლისის საგარეო პოლიტიკის შემოbrunება. დაალაგება ურთიერთობები საფრანგეთთან და რუსეთთან. აქ საინტერესოა ხოლმე ინგლისი ახან მოახსენა ინგლისი ძალიან ძლიერი უძლიერესი სახელმწიფო იმ პერიოდში.
ბრიტანული ვალუტა გერმან კასტელინგი არის უკონკურენტო მსოფლიოში, ძალიან მტკიცე. ბრიტანული ეკონომიკა არის წამყვანი, რა თქმა უნდა, მსოფლიოში. ამაში ეხმარება მას თავისი კოლონიები, რომელიც არის ამ მხოლოდ ნედლეულის ბაზარი, ამ სამრეწველო ბაზაც. ინგლისი გამორჩეული იყო სხვა იმპერიებთან იმპერიებში იმითაც, რომ ეს კოლონიებს ანვითარებდა კიდევაც ეკონომიკურად, ადგილობრივ ეკონომიკას ანვითარებდა, ეხმარებოდა. და აქედან გამომდინარე, რას პოდიში აზრი გამისტესავით, ხო, ინგლისი ძლიერია და პიგზია თავის ძლიერების, ოღონდაც ინგლისს მე მოდის ერთი სერიოზული შეცდომა. შეცდომა რა, ნუ ვერ გათვალა რაღაცა, იწყება მე-19 საუკუნის ბოლოს ზუსტად ომი ბურებთან, ანუ სამხრეთ აფრიკაში. კი, კაპის კოლონიებში, ხო? საკმაოდ, ხო, საკმაოდ ძვირი უჯდება, იმიტომ რომ გაიწელა ეს ომი საკმაოდ სერიოზულად, რაღაცით ეს ომი მაგონებს ახლა მე ომს, რუსეთის ომს უკრაინაში, იმიტომ რომ ასკად უსამართლო ომი იყო მისი მხრიდან, ინგლისელების მხრიდან ეს ომი და თითქმის მთელი მსოფლიო იქ ეომებოდა ინგლისელებს. ძალიან ბევრი მოხალისე წავიდა რომ ინგლისელებთან ეომათ. რაღაც პარალელი ახლა, მთლიანად რა თქმა უნდა ვერ შევადარებ, რა პატარა რაღაცით გავს ამ ომს და ინგლისი საკმაოდ დაასუსტა ამ ომმა, თუმცა გამოძრო მაინც იქიდან ასე თუ ისაბოჯამში ეს ომი მიიყვანა ბოლოდება, ძვირი დაუჯდა. ძვირი დაუჯდა, ოღონდაც მე ერთი პლუსი ქონდა ამ ომს, რომ ინგლისის პატარა სახმელეთო არმიამ მიიღო ძალიან დიდი გამოცდილება ბურებთან ომში ძირითადად სხვა შორის. მან ერთი ქართველიც რო იბრძოდა ისიც გავიხსენო, ნიკო ბური, ხო? ხო, რომელიც დააპატიმრა ვინ, ვიცით, ხო? ვინ ჩავარდა თქვენ? თვით ჩერჩილი. ხო, რომელიც ახალგაზრდა მან დიღებდა გამოცდილებას, ხო? პირველ საბრძოლო ნათლობას. კი. ჩერჩილი დააპატიმრა თვით. ინგლისმა წაიფორხიო, მაგრამ მაინც ძალიან ძლიერი სახელმწიფო რჩება, რომელიც ას ფუფუნება, რომ აქვს სოფლიოში უძლიერესი ეკონომიკა, თუმცა გერმანია ნელ-ნელა ეწევა. მეორე პლუსი ინგლისის უძლიერესი ფლოტი და მესამე პლუსი, შეიძლება ითქვას, თავარი პლუსი არის ის, რომ კონტინენტის სახელმწიფოები ერთმანეთს აბალანსებენ. ანუ ინგლისის ეს მიზანი, გაცხადებული ჯერ კიდევ როდიდან, რომ კონტინენტზე ყოფილიყო ძალთა ბალანსი, მიღწეულია. ძალთა ბალანსი არის კონტინენტზე. მართალია გერმანია კი ქმნის პრობლემებს, მაგრამ აგერ შეიქმნა ალიანსი საფრანგეთსა და რუსეთს შორის, რომელიც გერმანიას პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აბალანსებს და მე ინგლისელებმა თვითონ დაიწყეს ნელ-ნელა დაახლოება რუსეთთან და უფრო მეტად, რა თქმა უნდა, საფრანგეთთან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საფრანგეთი, რომელიც პრუსიასთან დამარცხების შემდეგ, ბისმარკის პრუსიასთან დამარცხების შემდეგ, საკმაოდ დიდხანს იმყოფებოდა დიპლომატიურ იზოლაციაში. ეს, რა თქმა უნდა, ხდებოდა ბისმარკის მეცადინეობითაც. მან არ დააკლოცდა, რომ ყოფილიყო საფრანგეთი აბსოლუტურად იზოლაციაში. ის ალიანსები, რაც ბისმარკმა შექმნა, რა თქმა უნდა, საფრანგეთს არ ითვალისწინებდა არანაირად, საფრანგეთი მაგარით იყო დარჩენილი. აი 90-იან წლებში უკვე ხდება დიპლომატიური გარღვევა, ესე ვთქვათ, ამიზოლაციის ფრანგების მიერ, აწერენ ხელს ალიანს რუსეთთან და მეოცაუკუნის დაწყებში ალაგებენ ურთიერთობას ინგლისთან და იწყება მოლაპარაკებები, უფრო სწორად კონსულტაციები ორი ქვეყნის, საფრანგეთისა და ინგლისის გენერალურ შტაბებს შორის. და მე აღწევენ შეთანხმებას, რომ თუ დაიწყება ომი და ორივე ხდება, რომ ომი დაიწყება, რა თქმა უნდა, გერმანიის მიერ ალბათ და გერმანიასთან ყოველ შემთხვევაში, გაიყოფენ, ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობის სფეროებს მათი ფლოტები. საფრანგეთის ფლოტი უფრო იმოქმედებს ხმელთაშუა ზღვაზე, ქვემოთ, და საფრანგეთი ჩრდილოეთ სანაპიროებს დაიცავს ინგლისის ფლოტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გარღვევაა. და გერმანიას ისევ თა ისევ, რაც უნდა ემუშავოს, შეექმნა ძლიერი ფლოტი, ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტი განწირული იყო, იმიტომ რომ არ მხოლოდ ინგლისთან, არამედ საფრანგეთთანაც მოუწევდა ბრძოლა და მით უმეტეს, რომ ინგლისის საფრანგეთის ფლოტები კოორდინირებულად იმოქმედებდნენ ამ შეთანხმების შემდეგ და გერმანიას მით უმეტეს შანსი არ ჰქონია ზღვაზე, რომ დაიწყება მერე ომი, ერთს გაიფაკუნებენ, რომ ეთქვია გერმანელები ერთი ბრძოლა შედგება სერიოზული ინგლისელებთან, ამით მორჩება ყველაფერი. ფლოტს ვერ გამოიყენებს. საერთოდ ერთ-ერთი რამაც იმუშავა პირველ მსოფლიო ომში, იყო გერმანელების წყალქვეშა ნავები. ხო, წყალქვეშა ნავებში მაგრები იყვნენ პირველშიც და მეორეშიც. მეორეშიც კი, რა თქმა უნდა. და უამრავი საინტერესო ფილმია გადაღებული, მე ძალიან მომწონს ჩვენს მენელებს სერიალი არა ახლა კლასი Netflix-ის ეული რაღაცა სეზონები, 5 თუ 6 სერიაა, სულ წყალქვეშა ნავი გერმანული მეორე მსოფლიო ომის დროს და მოქმედება. ძიმე, მაგრამ ძალიან რეალისტური სერიალია, რომელიც გადაღებული არის წინის მიხედვით. წინის ავტორი იმყოფება თქვენ წალქვეშენ ავჟე და დაწერას ძალიან კარგი წინი, რომელიც ძალიან კარგად გადაიღეს. საინტერესოა. ხო და ანუ ინგლისი გამოდის რაღაც დონეზე, გამოდის იზოლაციიდან, ნუ სხვა გზა არ ჩება. ისე და ისე გერმანიის გამო. ეხლა აქ კიდე ერთი მოთამაშე არ გიხსენებია ჩვენ. ეს არის ავსტრიის იმპერია, რომლის გამოც შეიძლება ითქვას ალბათ ომი იწყება, ხო? ავსტრიის იმპერია, რომელიც სუსტდება გერმანიასთან დამარცხების, პრუსიასთან დამარცხების შემდეგ, ავსტრიის იმპერია სუსტდება და ბოლოს ტერიტორიებს კარგავს.
თანაც უკვე ავსტრო-უნგრეთად არის ქცეული, ხო? ავსტრო-უნგრეთი გადაკეთება, იმიტომ რომ ხდება რომ რაღაც აუცილებელია, რაღაც დონეს დეცენტრალიზაცია, იმიტომ რომ გერმანელები ეს ტიტულარული ერი ვეღარ უმკლავდება, უმკლავდება იმპერიის მართოს ესე მარტივად, ტერიტორიები დაკარგეს იქამდე იტალიაში და ამიტომაც აძლევენ რაღაც უფლებებს უნგრელებსაც. ისმაც მათთვის ტერიტორიები არ წაურთმევია და ისმაც ძალიან ჭკვიანურად მოიქცა. შეეცადა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ავსტრია არ ყოფილიყო გერმანიის მტერი. და მე ეს ყაშობი ძალიან ამაზე ძალიან საინტერესო გარჩევები არის და ჩემს სტუდენტებს ვიკითხავ ძალიან ბევრჯერ, რომ რატო არ წაართვა ბისმარკმა ავსტრიას, ავსტრიის იმპერიას, თანამედროვე ავსტრიის ტერიტორია, ანუ ის ტერიტორია, სადაც ცხოვრობენ გერმანელები. იმიტომ რომ თუ გერმანია გაერთიანა, ბარემ წაიყო ეს ტერიტორია, თანამედროვე ავსტრიის ტერიტორია და თანამედროვე ჩეხეთის ტერიტორია, სადაც ასევე გერმანელები ცხოვრობენ, როგორც ცნობილია, ნაწილი. და პასუხი ამაზე ძალიან მარტივია. ბისმარკი ხვდებოდა ძალიან კარგად, რომ ის ახან გერმანიის დაწყებული გეოგრაფიიდან გამომდინარე, გერმანია გაჩხერილი იყო ორ დიდ მონსტრს შორის, საფრანგეთი და რუსეთი, მას ჭირდებოდა მოკავშირე. ეს მოკავშირე იყო მისთვის მხოლოდ და მხოლოდ ავსტრიის იმპერია. და ავსტრიის იმპერიას თუ დაშლიდა, იმიტომ რომ წაიღო მისგან რაღაც პატარა ტერიტორია, ეს დიდი მოკავშირე მისთვის გაქრებოდა რუკიდან და ბალანსი ინგრეოდა ძალიან ევროპაში. ასე რომ ბისმარკი ყველანაირად ეფერებოდა, ელულიავებოდა ავსტრიის იმპერიას. და მისი ამის წყალობითაც იყო ავსტრიის იმპერია გადარჩა, ნაწილობრივ მე მგონი ამის წყალობითაც იყო. და ავსტრიის იმპერია სუსტია ყველაზე მეტად ამ დიდი მოთამაშეებში, ვინც ჩამოთვლა რუსეთი, საფრანგეთი, გერმანია და ინგლისი. ამაში ყველაზე უფრო სუსტია და სისუსტის მთავარი მიზეზი რა თქმა უნდა არის მისი ეთნიკური სიჭრელე. მგონი 11 ეროვნება ერწყოვა. თანაც ნაციონალისტური ეპოქის დაიწყო უკვე ამ პერიოდში გამოგვიძება საუკუნეა. დაც უფრო გადის დრო, უფრო და უფრო სუსტ დინამიკაში უფრო და უფრო სუსტდება რა თქმა უნდა ავსტრიის იმპერია. და დაანგრია კიდევაც პირველმა მსოფლიომა, საბოლოო ჯამში გარდაუვალი იყო ასეთი ომის პერი. მითუმეტეს ეს დამარცხების შემდეგ მისი დაშლა თქმა უნდა გარდაუვალი იყო. შესაბამისად, ავსტრიის იმპერიას აქვს პრობლემები და მთავარი მისი პრობლემა და გამოწვევა რა თქმა უნდა არის სერბეთი. სერბეთი, რომელსაც ძალიან სერიოზული ამბიციები აქვს. ეს არის ნეომარიერი, ძალიან ნეომარიერი, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ ბალკანეთზე შექმნას დიდი სახელმწიფო. და ამის მაგალითი უკვე არსებობს. მაგალითი უკვე არსებობს, თუმცა სარდინიამ შექმნა დიდი იტალია. დიდი იტალია რა, იტალია რა, ანუ საკმაოდ დიდია, ხო, ტერიტორიულად. კი, გაერთიანა ბა იტალია. გაერთიანა სარდინია, გაერთიანა ავსტრიის იმპერიის ტერიტორიების ხარჯზე, ლომბარდიის და ვენეციის ხარჯზე მათ შორის. და ეხლა სწორედ იგივე საფრთხე მოდის ბალკანეთზე უკვე სერბეთიდან, რომელიც უმიზნებს ავსტრიის იმპერიის ტერიტორიებს. 1908-ში შეიერთა ავსტრიის იმპერიამ ბოსნია, მისი ანექსია მოახდინა, რომელიც ოკუპირებული ჰქონდა 1868 წლიდან, ხო? ეს ერთი ბოსნიას უმიზნებდა, ბოსნიის ტერიტორიას სერბეთი, იმიტომ რომ ბოსნიის ტერიტორიაზე სერბები ცხოვრობდნენ. ისინი არ იყვნენ უმრავლესობაში, 9000-ს მეტი არ იყო, მაგრამ ბევრი ცხოვრობდნენ საკმაოდ. და ასე უმიზნებს სხვა ტერიტორიებსაც. როგორც მე რომელს მე შევიდა იუგოსლავიის შემადგენლობაში, თანამედროვე სლოვენია, თანამედროვე ხორვატია და ასე შემდეგ. ყველაფერი ამას უყურებდა მუშტრის თვალით, რომ იყვიან სერბეთი. და ავსტრიელებმა ცხადია ეს ძალიან კარგად იცოდნენ, მაგრამ ვერ უხერხდნენ სერბეთს ვერაფერს. სერბეთი ძლიერდება ნელ-ნელა. ომებს იგებს, მიაქვს ტერიტორიები, წაიღო მაკედონია. და რაც თავარია, ავსტრია მას ვერაფერი ვერ მოუხერხა. ხან ეკონომიკური სავაჭრო ბლოკადა გამოუცხადა, ხან რა ვერაფერი ვერ მოუხერხა. ხა საინტერესო არის ის, რომ სულ თავიდან, როცა სერბეთი იქცა დამოუკიდებელ სახელმწიფოდ ოფიციალურად ბერლინის კონგრესის შემდეგ, სულ თავიდან სერბეთი რაღაც პერიოდი არის ავსტრიის ესე თქვა კლიენტის სახელმწიფო. ავსტრია ცდილობს ეკონომიკური ბერკეტებით პირველ რიგში ავსტრია ესე თქვა სერბეთზე გავლენა მოიპოვოს. სერბეთი ძლიერდება ავსტრიის დახმარებით ეკონომიკურად, მაგრამ მე სერბეთში ხდება გაატრიალებასავით, იქ სამეფო ოჯახს ამოხოცავენ და ადის აყავთ სამხედროებს, სერბ სამხედროებს წახცე აყავთ ახალი დინასტია, რომელიც რუსეთზე ორიენტირებული. ეხა ეს ძალიან საინტერესო რაღაცაა. სერბეთმა იქ იცვალა უცებ ორიენტაცია, გადაერთო უფრო მეტად რუსეთს, უფრო მეტად ეხა პრორუსული პინტაბის ღიად ვერ ვიტყვით. რაც რუსეთთვის სერიოზული გამარჯობა იყო ძალიან ცხადია, იმიტომ რომ იქამდე რუსეთმა შეიძლება ითქვას დამარცხება განიცადა ძალიან სერიოზული ბალკანეთზე, რაც გულისხმობ. რუსეთმა იომა თურქეთთან და ამ ომის შედეგად ბულგარელები გაანთავისუფლა თურქებისგან 1867 წლის ომს გულისხმობ ცხადია, ბერლინის კონგრესზე მე გააცდა ეს საკითხები. იომა, მაგრამ მერე საკმაოდ უჭკუოდ მოიქცა რუსები ბულგარელებთან მიმართებაში, დაიწყეს ძალიან უხეშად, უჭკუოდ, ამის მაგალითები ჩვენ უამრავი გვაქვს ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე, ხო? ბულგარელები შიდა საქმეებში ჩარევა. იმდენს მიაღწიეს, რომ ბულგარელებს თავი შეაძულეს რეალურად. და ბულგარეთი მერე ნელ-ნელა თვითონ აღმოჩნდა ასევე ავსტრიის იმპერიის გავლენის ქვეშ. გამომდინარე იქიდან, რომ ავსტრიის იმპერია უფრო განვითარებული იყო, ვიდრე რუსეთი.
იქვე იყო გეოგრაფიულად, ხო? ესე მოხდა. და ბულგარეთი დაკარგა რეალურად რუსეთს და ბალკანეთს როგორც დასაყრდენ და ერთად დასაყრდნენ მათ ბალკანეთზე ცხადია ეგულებოდა ისევ და ისევ ავსტრია. ავსტრია მეტი მოდი სერბია. სერბიას ლიერდება პრორუსულია ისევ და ისევ ამას პიტაბი ვერ ვიტყვით, მაგრამ როც ლიერდება რუსეთი მას მოიაზრებს თავის ერთად დასაყრდნენად ბალკანეთზე და მეორე როცა როგორც ცნობილია საბედისტრო გასროლა ხდება და წავდება ძალიან ურთიერთობები იძაბება სერბეთსა და ავსტრიას შორის. ეხლა რუსეთს სერბეთზე ჯვარი დაწერილია ცხადი არ ქონდა, ხო? მაგრამ ნუ სერბეთის გასწრესა ნიშნავდა რომ ერთ-ერთი ვინც დარჩა შედარებით ლოიალურად მისამი განწყობილი ბალკანეთზე იმასაც თუ წაიღებდა ავსტრია და მიერთებდა ეს ძალიან ასუსტებდა რუსეთის პოზიციებს ძალიან სერიოზულად ბალკანეთზე. პლუს ამას ემატებოდა ის რომ ავსტრიის უკან ცხადი ედგა მისი დიდი მოკავშირე გერმანია, ესე ძალიან სერიოზული ფაქტორი რუსეთისთვის მიუღებელი ძალიან და კიდევ ერთი ფაქტორი ძამძიმე. და ეხლა უნდა შემოვიყვანოთ ჩვენ თურქეთის იმპერია როგორც მოთამაშე. თურქეთის იმპერიაში იმ დროს ძლიერდება ძალიან გერმანული ფაქტორი. და რუსეთისთვის ეს ძალიან ძიმე პერსპექტივა იყო. თურქეთში გერმანელები გაძლიერდნენ და იმ პერიოდში პირველი მსოფლიო ომის წინ გერმანელებიდან დაიწყეს თურქეთში თურქეთის ჯარის წვთნა, ეს პირობითად რომ ვთქვა, დაახლოებით ესე რაღაც დაიწყეს. კონსტანტინოპოლის გარნიზონი ჩააბარეს გერმანელ გენერალს იმ პერიოდში და რუსებისთვის, რომლებიც საუკუნეზე მეტი ცდილობდნენ რომ დაეპყროთ კონსტანტინოპოლი და ჩაეკეტათ ჩავიზღვარო ამითიც თავი დაეცვათ, იმდროისთვის ჩავიზღვა ყველაზე უფრო დაუცველი ადგილი იყო ყირიმის ომიც ამან დადასტურებს. ესეც კატასტროფული პერსპექტივა იყო. თურქეთში გერმანელები არიან და ეხლა სერბეთი შეიძლება წაიღოს სვინ ავსტრიამ და გერმანიამ და ბულგარეთი ამ დროს ამათი კლიენტი სახელმწიფოა. ეს იყო მათთვის მიუღებელი კატასტროფულად მიუღებელი პერსპექტივა და აი მე პირველი მსოფლიო ომის დაწყებაში ამანაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა. სერბეთი რომელიც ძლიერია და ავსტრიისთვის წარმოადგენს საფრთხეს, სერბეთი რომელმაც მე თავი ხიფაჩი ჩაიგდო ავანტიურის გამო რომელიც მოხდა ბოსნიაში როცა მოკლეს ავსტრიის ტახტის მემკვიდრე, აი დაუშვებელი რუსეთისთვის რომ სერბეთი წაიღოს ავსტრიამ და გერმანიამ მიერთო. ეს იყო ძალიან ძიმე პერსპექტივა ერთ ეხა ძალიან ხო ველაპარაკე ეგონი გამიკითხე თუ გადაგერთო ცხარა მე. კი, მოდი იცი რა არის, ეხა მე მინდოდა პრინციპში შენ ეხა დავიწყოთ გერმანიით და ავსტრიაც მივაყოლეთ, ინგლისიც და რაღაც ნაწილობრივ საფრანგეთს ისე გამოვიდა. აი საინტერესო რა არის, იცი რუსეთი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელმწიფო, ერთ-ერთი რა ყველაზე დიდი სახელმწიფოა, ხო, ამათ შორის ტერიტორიული, თუ დავხედოთ, ხო, ევროპაზე. რა მდგომარეობაში იმყოფება ამ დროს? არის რუსეთი მართლაც ძალა, რომელსაც შეუძლია ამ ომში გადამწყვეტი მნიშვნელობა იქონიოს? ანუ ერთი შეხედვით, ვიცი, რამხელა ქვეყანა, რამხელა რესურსები აქვს ამ პერიოდში, მაგრამ რუსეთშიც იყო სერიოზული ძვრები, სანამ ეს პირველი მსოფლიო ომი მოვიდოდა, იქ ხო რევოლუციური მოძრაობა, იქ შიდა არეულობა სახელმწიფოში თვითონ იმპერია და რაღაც რუსეთს ხალხი შეყენებული, ხო, ნახოთ რა ხდება რუსეთში. კი, კი, ძალიან საინტერესო თემა. რუსეთს მართავს ამ დროს როგორც ცნობილია ნიკოლოზ მეორე, სუსტი, ძალიან სუსტი ხასიათის ადამიანი, მაგრამ მის ხელში რუსეთმა მიაღწია ალბათ თავის ძლიერების პიკს, მათ შორის ეკონომიკური ძლიერების. იმიტომ რომ გაუმართლა ჯერ ყავდა მას ვიტე, ფინანსთა მინისტრი, სხვა შორის თბილისელი, რომელიც საკმაოდ ბევრი გააკეთა ეკონომიკის განვითარებისთვის. მე 1805 წელს რუსეთი სამარცხვინოდ მარცხდება იაპონიასთან ომში, სამარცხვინოდ, იმიტომ რომ ეს პირველი შემთხვევა იყო, რომ ევროპულმა ბიმა სახელმწიფომ წააგო ომი აზიურ სახელმწიფოსთან, პირველი შემთხვევა იყო. იწყება რევოლუცია ამის ფონზე, რევოლუციას ჩაახშობენ და მერე სტოლიპინს ნიშნავენ პრემიერ-მინისტრად, რომელიც ატარებს ძალიან კარგ ეკონომიკურ რეფორმებს, ჯერ წესებს დაამყარებს რუსეთში, რევოლუციონერებს გაუსწორდება და მერე იწყებს რეფორმებს. ეს რეფორმები რუსეთს აძლიერებს. იქცია საკმაოდ გაძლიერებული იმ პერიოდში რუსეთი ეკონომიკურად განვითარებულია, საკმაოდ სხვა შორის. ჩანს ეს კარგად, აი ჩვენ თუ რუსულ ლიტერატურას გადავხედავთ, რამდენიმე ესე ვთქვათ, ტიტანი ყავს ხო რუსებს? ეს არის, რა თქმა უნდა, ტოლსტოი, დოსტოევსკი, ჩეხოვი და გოგოლი და ასე შემდეგ. ავიღოთ ორი უკიდურესი მაგალითი. გოგოლი აღწერს ნიკოლოზ პირველის დროინდელ ჩამორჩენილ რუსეთს ეკონომიკურად და ჩეხოვის დროს უკვე განვითარებულია შედარებით რუსეთი. და სტოლიპინის მერე უკვე კიდევ უფრო განვითარდა რუსეთი ეკონომიკურად. დაიწყო ექსპორტი. დიდი რაოდენობით ექსპორტზე გაიტანა, რა ვიცი, ხორბალი და ბევრი სხვა პროდუქცია. იმიტომ რომ გაატარა ძალიან კარგი სოფლის მეურნეობის რეფორმა. და ამან გამომდინარე იქიდან რომ ქვეყანას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს რუსეთს, ტერიტორიიდან გამომდინარე თუნდაც, უცებ და აი იმოქმედა ძალიან სწრაფად დაატყო ამან ხელი რუსეთის ეკონომიკას. ეკონომიკურად ძლიერია,
პარლამენტის არჩევნების დაინიშნა, კონსტიტუციაც კი მიიღო იმპერიანა პარლამენტის არჩევნების დაინიშნა და ქვეყანა დაემსგავსა მართლაც ევროპას უფრო მეტად ვიდრე იქამდე. ხა იქამდე რუსეთი იყო ევროპული მოთამაშე, მაგრამ საგარეო პოლიტიკაში მოდი ესე ვთქვათ. გარეული იყო ევროპული კონცერტი, ევროპული დიდი სახელმწიფოების კონცერტი, მაგრამ ამ რეფორმებით, ეკონომიკური რეფორმებით და პლუს ამას პარლამენტის შემოღებითაც უფრო დაემსგავსა ევროპას. ძლიერი სახელმწიფო ნამდვილად, თუმცა მეორე როცა ომი დაიწყო, გამოჩნდა მისი მთავარი სისუსტე. აი ამ ეკონომიკური გაძლიერების და პარლამენტის არჩევნების მიუხედავად დარჩა მთავარი პრობლემა რუსეთის რაც არის და რაც ძალიან კარგად გამოჩნდა ახლა უკრაინასთან ომში, კორუფცია. კორუფცია მაინც არ წავიდა არსად. მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც ძლიერი მოთამაშია. უზამაზარი დიდი ჯარის გამოყვანა შეუძლია, ეკონომიკა საკმაოდ ძლიერია. რო გაგრძელებული იყო იმ ტემპით რუსეთის ეკონომიკის განვითარება, მე არ ვიცი. ალბათ გაასრებდა, ალბათ 10 წელიწადში გაასრებდა გერმანიასა და ინგლისსაც. Ну, ერთიანი ეკონომიკით ყოველ შემთხვევაში გაასრებდა. ერთ მოსახლეზე ვერა, მაგრამ რამდენიმე წელიწადში მთლიანი ეკონომიკით გაასრებდა ყოველ ვარიანტში. და კიდევ რა უნდა ითქვას? რა იყო მისი სისუსტე, რაც ომში გამოჩნდა, რაც დაფარული იყო სტოლიპინის მიერ რევოლუციის, ასე ვთქვათ, სტოლიპინის მიერ წესრიგის დამყარების შემდეგ. რევოლუციონერები რეალურად და რევოლუციის პრობლემა რუსეთში არ გაქრა ბოლომდე. და ეს გამოჩნდა ძალიან კარგად. როგორც ქვეყანაში დაიწყო კრიზისი ომის გამო, წაგებული ბრძოლების გამო და პირველ მსოფლიო ომში რუსეთმა წააკო ძალიან ბევრი ბრძოლა გერმანიის ფრონტზე ტერიტორიების დაკარგვა, მაშინვე დაიწყო ყევა შიგნიდან ქვეყნის. რითაც ხადი ესარგებლებს მეორე ვიღაც ვიღაცებს შვენივრა და რევოლუციაც მოეწყო რუსეთში როგორც ვიცით. ანუ პრობლემები, კორუფციის და კიდევ უფრო დიდი პრობლემა სტაბილურობის, ლეგიტიმური მართლობის. ქვეყანაში მაინც არ იყო ბოლომდე ლეგიტიმური მართლობა, იმდრო რომ იყო ამდენი რევოლუციონერი, მათ შორის ბევრი გაიქცა. ლენინი როგორც ცნობილია შვეიცარიაში იყო, ტროცკი ამერიკაში და ასე შემდეგ. როგორც კი მათ შანსი მიეცეს ქვეყანა მეორე მოარყიეს და რევოლუციას მოახდინეს. ეს იყო მისი დიდი პრობლემა, შიდა პრობლემები. გარიდან ძალიან ძლიერი ჩანს, მაგრამ შიდი ბევრი პრობლემა აქვს. ახლა ჩვენ იგივეს უყურებთ, ხო? კი, ნამდვილად სია და შიდი პრობლემები. მათ შორის პრობლემები ისი, ლეგიტიმური მართლობის. და ის საუბარი, რომელიც მიდის ჯერჯობით, რომელიც მე სპეკულაცია მგონია, რომ პუტინს გადააგდებინ და ასე შემდეგ, ეს საუბარი საიდან მოდის? რუსეთში მსგავსი რაღაცები ძალიან ბევრჯერ მომხდარა. მართლის გადაგდების და მართლის მოკვლინებისაც კი, როგორც ცნობილი. კი, განსაკუთრებით წარუმატებლობის შემდეგ ხდება ხოლმე. რა თქმა უნდა, წარუმატებლობის შემთხვევაში. აი, სულ მცირე ხა პირველ მსოფლიო ომში ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ რუსეთი დამარცხდა, როგორც ასეთი ბოლომდე, ხო? ის ჯერ კიდევ ომში იყო, ჩვეულებრივ ჩართული, უბრალოდ რევოლუციამ გამოიწვია საბოლოოდ ის, რომ რუსეთი გამოეთიშა ომს და ასე რომ უბრალოდ ისიც რომ წაიფორხილოს იმპერიამ ზოგადად სადმე, ეს უკვე არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში გამომწვევი მიზეზი იმისა, რომ აქ რაღაც ცვლილებები მოუტანოს მის მართლობას. შესაბამისად, ეს აზრებით თუ აი ამას ჩამოაგდებენ პუტინს თუ რასაცაა, ესეც აქედან ჩდება. ანუ მას აქვს გარკვეული საფუძველი იმ გამოცდილებიდან. ისტორიიდან გამომდინარე საფუძველი. გამომდინარე არსებობს ეს საფუძველი. აი ძირითადად ხა ჩვენ თქვით გერმანია, ავსტრიის, ავსტრია-უნგრეთის იმპერია, ინგლისი, საფრანგეთი და რუსეთი, აი ამ მოთამაშეების გარდა იქ არის კიდევ ერთი ისეთი დასნეულებული ოსმალეთის იმპერია. პრინციპში ავსტრიის იმპერია, ავსტრო-უნგრეთის იმპერია შეუძლია სნეულ კაცად განვიხილოთ ამ პერიოდში, ხო? იმიტომ რომ როგორც ოსმალეთის იმპერია, ისე ავსტრო-უნგრეთის იმპერიას რეალურად ევროპული ძალები ანარჩუნებინებენ, ხო? იმ არსებობას. იმიტომ რომ რეალურად 19 საუკუნეში ოსმალეთის იმპერია ალბათ დაეცემოდა რომ არა ევროპული მხარდაჭერა, არა ამ საქართველოს. რა თქმა უნდა, რუსეთი წაიგებდა ტერიტორიას, პერიოდში რა თქმა უნდა სრუტეებს, კონსტანტინოპოლს. და პრინციპში ავსტრია-უნგრეთიც რო დარჩა როგორც ერთიანი იმპერია, ის კიდევ გერმანია მოზრუნა, ყო ასე გამოდის. შესაბამისად, ორივე ამ სახელმწიფოს ჰქონდა ზურგი რაღაც ევროპული ქვეყნებიდან, რომ არ ჭირდებოდათ მათი დაცემა, განადგურება, იმიტომ რომ ვიღაცა სჭირდებოდა მათი არსებობა. აი რა ხდება ოსმალეთის იმპერიაში, რა პროცესებში როგორ აღმოჩნდა ჩართული საერთოდ და რატომ გერმანიის მხარეს? გერმანიის მხარეს მაგაცოა გვიან დაუბრუნდები. ოსმალეთი სუსტდება, იმიტომ რომ ნუ ის დრო როცა ოსმალეთი იყო ძლიერი დიდი სულეიმანის დროს, ის დრო წავიდა, იმიტომ რომ მაგას რა თქმა უნდა კი ევროპა გაძლიერდა ძალიან. ევროპული ჯარი გაცილებით ძლიერი გაძლიერდა. თურქული ჯარი იმპერიაში ძლიერი იყო, მაგრამ მერე ის დრო წავიდა, თურქეთი ჩამორჩა ძალიან. თურქეთმა ინდუსტრიალიზაციაც ვერ შეძლო. ვერ შეძლო ინდუსტრიალიზაცია, ჩამორჩა ეკონომიკურად. მართლობის მოდელიც როგორც ცნობილია, არ იყო იდეალური ნამდვილად, ხო? კორუფცია საშინელი. მრავალეთნიკური იყო თან. მრავალეთნიკური და ტერიტორიები, რა თქმა უნდა, წაართვეს ამით ისარგებლეს.
ტერიტორიები უამრავი დაკარგა იმ პერიოდში პირველი მსოფლიო ომის წინ, თითქმის მთლიან დაკარგა ევროპული ტერიტორიები, თითქმის მთლიანად გაჩნდა და ახალი სახელმწიფოები გაჩნდა მის ტერიტორიაზე, როგორც ცნობილია. და ამან ცხადი კრიზისი გამოიწვია. იყო მცდელობები რაღაც რეფორმების და გაჩნდნენ ახალგაზრდა თურქები, ეწოდებული რეფორმისტები, რომელსაც დაიწყეს თვითონ რეფორმა რეალურად ვერაფერი მაინც საბოლოოში პრინციპში ვერ მოახერხეს და გერმანიამ ისარგებლა იმით, რომ თურქეთი იყო სუსტი. ეხლა ასე უბრუნდები გერმანია როგორ აღმოჩნდა იქ. და გერმანიას იმ პერიოდში ვილჰემის მართველობისას ჰქონდა აღებული ესე თქვა კურსი თელ მსოფლიოში გაფართოებისკენ. ამ კურსს ერქვა პირობითად ველტპოლიტიკა, ანუ გლობალური მსოფლიო პოლიტიკა გერმანულად რო თარგმნოთ. ეს გულისხმობდა რას? სადაც კი არის შანსი, გერმანია იქ უნდა შეძრეს. შეძრენ ჩინეთში, ამით საკმაოდ გაიფუჭეს ურთიერთობა რუსეთთან, რომელსაც ჩინეთზე ჰქონდა თავისი ბუნებრივი პრეტენზიები გარკვეულ ტერიტორიებზე. შეძრენ თურქეთშიც. იმდენ რომ იქ იყო ამ შეძრობის შანსი ელემენტარულად. იმიტომ თურქეთთან მიმართებაში ინგლისელებმა გარკვეულად ინტერესი დაკარგეს იმის მიერ, რომ სუეცის არხი გაიყვანეს, რუსეთთან ურთიერთობები რაღაც დონეზე დაალაგეს. მანდამაც აღარ ადამიანი ამერულებდა თურქეთი. ამიტომაც ცოტათი მიაგდეს. როგორც კი მათ მიაგდეს, მაშინ შეძრენ ინგლისი გერმანელები. თქოს თურქებს უთხრეს, რომ ათი ჩვენ დაგეხმარებით, ჩვენ გავწვით ჩვენ ჯარს და ასე აღმოჩნდა ძალიან ბევრი თურქი ახალგაზრდა ოფიცერი გერმანიაში იგაიარეს ტრენინგი და ასე მოხდა, რომ მერე პირველი მსოფლიო ომი როცა იწყებოდა თურქეთის თავისუფლების მინისტრი ენვერ ფაშა იყო გერმანიაში გაწვრილი გაზრდილი და გერმანელებს დაეხმარა და ასე აღმოჩნდა მერე თურქეთი გერმანიის მხარეს ჩათრეული ომში პირველი მსოფლიო ომში რამაც მართალია ძალიან დიდი ზარალი მიეყენა რუსეთს იმიტომ თურქებმა ჩაუკეტეს რუსეთს სრუტეები და რეალურად მოწყვიტეს ის თითქმის თავიდან ბოლომდე თავის მოკავშირეებს, იმიტომ რომ რუსეთი გადიოდა გარეთ სამყაროზე სრუტეებიდან. შავი ზღვიდან მერე იქიდან, ხო, ხმელთაშუა ზღვაში. მაგრამ თან თავისი ესე თქვა განაჩენიც გამოიწერეს, იმიტომ რომ როცა ომი წააგო მერე გერმანიამ თურქეთის იმპერიას როგორც ცნობილია, თითქმის მთლიანად დაიშალა. მაგათ დღევანდელი ტერიტორია დარჩა იქიდან. თუმცა რა არის, იცი, ალბათ მოსალოდნელი იქნება იყო რომ როცა მომხდარიყო ეს ომი, ალბათ ეს პროცესი განხორთ მაინც მოხდებოდა თლიანობაში. თურქეთის იმპერია დაშლა, კი? მაგრამ დიდი წვლილი შეიტანა თურქეთის აი ამ უბედურებაში ერთმა პიროვნებამ. ეს იყო სერ ვინსტონ ჩერჩილი. და რა წვლილი შეიტანა ახლა? თურქებმა დაუკვეთეს ინგლისელებს ორი იმ პერიოდისთვის უძლიერესი სუპერთანამედროვე სამხედრო ხომალდი. Battleship Dreadnought. და დიდი ფული გადაიხადეს ამაში. როცა ესე თქვათ მოხდა ის საბალისტიკო გასროლა სარაევოში და მიხვდა ევროპაში მიხვდნენ რომ შეიძლება დაწყებულიყო დიდი ომი, ჩერჩილმა ეს გემები თურქებს აღარ მისცა, გადააგდო ელემენტარულად. ჩერჩილი იყო მაშინ ფლოტის მინისტრი. კი. ადმირალიტეტის პირველი როლით. გადააგდო რეალურად თურქები. თურქები ამან გაამწარა ცხადია ძალიან და ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც ისინი ჩაებდნენ მერე თუმცა ფრთხილობდნენ, მაგრამ მერე საბოლოო ჩათრეულები აღმოჩნდნენ და მომში ესეც იყო. არა ძალიან კარგად გათვალა რა გინდა ჩერჩილმა ერთი მხრივ. არ გათვალა კი, მაგრამ მერე ეხლა რეალურად ის ფაქტი რომ მერე რუსეთი აღმოჩნდა ჩაკეტილი და კი, თუმცა ალბათ თურქეთი მაინც ჩაერთვებოდა სავარაუდოდ ამ მომში, არა მგონია მაინც და მე რა მოხდა ეხლა ეს რამ შეუწყო ხელი ამ მომში ჩართვას? ამ ფაქტმა, ამ გადაგდებამ გადააგდო ჩერჩილმა რეალურად ისინი და ის ფაქტმა რომ ძალიან ბერმა მათმა ოფიცერებმა, მათ შორის ედვერმაც მიიღო წუთნა გერმანიაში, ანუ გერმანულმა soft power-მა მასზე იმოქმედა ესე ვთქვათ. იქცა გერმანელების გავლენის აგენტად. თანაც რა იცი, გერმანია ძალიან ძლიერი იყო და არსებობდა თურქების ალბათ იმედიც გარკვეულწილად, რომ ისინი გარკვეულ თავის ტერიტორიებს და პრივილეგიებს აღადგენდნენ, თუნდაც იმხრივ რომ რუსეთი თუ დამარცხდებოდა ამ ომში მათი დაუძინებელი მოწინააღმდეგე თურქები შეცვლიდნენ მათ გავლენის ზონებს, კლავინდებურად აღიდგენდნენ ალბათ თუნდაც კავკასიაში, ბალკანეთზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამის იმედი ჰქონდა ცხადია თავისთავად. რატომაც არა ხა პრინციპში, იმიტომ რომ გერმანია მართლაც ევროპაში იყო სამხედრო თვალსაზრისით აღმატებული გაცილებით, ხო? ყველანაირად, იმიტომ რომ ეხლა მოდი ცოტა მოვლენებს გავუსროთ. პირველი მსოფლიო ომის ბოლოსკენ ამერიკას უარ გადაეცხა ჯარი კონტინენტზე, მე მგონი პარიზს აიღებდნენ, ყველაფერი ამით მორჩებოდა. ხო, ეგეც არის. აი ის აქ კიდევ ერთი თავარი მოთამაშე, მოთავარი არა, მაგრამ შეიძლება გადამწყვეტი უწოდოთ რაღაც თვალსაზრისით, ეს არის ამერიკა. ამერიკა, რომელიც ხშირად არის ხომ იზოლაციონისტი ასეთი მოვლენების დროს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც უხდება ხოლმე, ხო, ჩართვა. შემდგომ როდესაც გახურებული არის საქმე, ესე დროს მოდის როდესაც ასეთ ომებში. ამერიკა ეკონომიკურად ძალიან ძლიერი, თუმცა ისეთი ძლიერი არა, როგორც პირველი მსოფლიო ომის შემდეგ. პირველი მსოფლიო ომმა
ძალიან ხო აი ჯერ ნახო თვითონ ამერიკა რა არის ამ დროს პირველ მსოფლიო ომის წინ ჯერ დიდი დეპრესია არ არის ხო ამ პერიოდში დაწყებული არა რა თქმა უნდა ეკონომიკურად ძლიერია ჯარი ძალიან სუსტი ყავს ფლოტი შედარებით ძლიერი ეკონომიკურად მას რა თქმა უნდა ინგლისი ჯობნის გაცილებით მაგრამ პოტენციალი რა თქმა უნდა უზარმაზარი პოტენციალი უზარმაზარი და არანაირი ომში ჩართვა მას არ უნდა არანაირად არ უნდა აბსოლუტურად არ აინტერესებს ევროპული ფუტბოლ ლიგა машин კი არა და მეორე მსოფლიო ომის ბოლოსაც იმას ფიქრობდნენ რომ როგორც გიო მიმორჩებოდა სახლებს ასულიყო არ აინტერესებს ევროპული პოლიტიკა არანაირად. ეხა იმ პერიოდში რო შევხედოთ ჩვენ ძალიან საინტერესოა ფრანგული ენა იყო რა თქმა უნდა ჯერ კიდევ მაინც მსოფლიო ენა ყოველ შემთხვევაში დიპლომატიური ენა რა თქმა უნდა იყო ფრანგული. მაგრამ უკვე ბიზნესში ბიზნეს ურთიერთობებში უკვე შემოიპარა დამკვიდრდა ინგლისური ენა რატომ ინგლისის და ამერიკის წყალობით. ორივე ძალიან ძლიერი ეკონომიკა მაგრამ ამასობაში შემოიპარა გერმანული ენაც. გერმანული ენა უფრო იყო სამეცნიერო ენა. იმიტომ გერმანული მეცნიერება ნუ ძალიან განვითარებული. კი ბატონო, სხვათა შორის ისტორიაც, ისტორია ძალიან მაღალ დონეზე. ისტორიო ხო, იგივე მომზენი და ასე შემდეგ. რანკეც მათ შორის ლეოპოლდ ფონ რანკე, შემდგომში ის ცნობილი ჩვენ დელბრიუკი, სამხედრო ისტორიის ფუძემდებელი ასე. ხო, და ეს ან გერმანული მეცნიერება იმდენ ძლიერი იყო, როგორც სამეცნიერო ენა დამკვიდრდა გერმანული. სამი მსოფლიო ენა იყო შეიძლება ითქვას. როგორც მაინც ფრანგული ინერციით ითვლებოდა ყველაზე უფრო დომინანტად. მაგრამ ეს სწორედ დაასრულა პირველ მსოფლიო ომმა, გერმანული ინგლისური წამოცია უკვე პირველ მსოფლიო ომმა, როგორც მსოფლიო ენა შეიძლება ითქვას. აი სამი ენა და ეს ნიშნავს ეს ფაქტორიც ამ ენების რაღაცას გვეუბნება რა თქმა უნდა გავლენაზე. და ვისაც და აქვს გავლენა ეკონომიკაში, ბიზნესში გავლენა რა თქმა უნდა ინგლისის და ამერიკის ასევე მეცნიერებაში დიდი გავლენა აქვს გერმანიას. და ნუ ფრანგული ინერციით და კულტურულად ესე ვთქვა საფრანგეთის დომინაცია ეხლაც ძალიან ძლიერი ეხლაც კი საფრანგეთის კულტურული დომინაცია ხო და მით უმეტეს მაშინ ფრანგული ლიტერატურა და რა ვიცი soft power-ი ცალკე კიდე თავის სამზარეულო და ასე შემდეგ. აა და სხვა მოთამაშეებზე აი რა ვინ შეიძლება კიდევ ისეთი ნახილი ხო იტალია ხო იტალია ძალიან საინტერესო кейსია. ეს არის ყველაზე სუსტი, რომელიც ცდილობს რომ გაერიოს აი დიდი ბიჭების მარაკაში. არ გამოდის არანაირად, სუსტია. მაგრამ ძალიან ჭკვიანურად მუშაობენ. ვერასოდეს ბრძოლას და ომს ვერ იგებენ, მაგრამ ყოველთვის გამარჯვებულებს ხარეს არიან. იტალია ამ დროისთვის არის Triple Alliance, სამთა კავშირს რო ეძახიან ჩვენთან. სამთა ალიანსი უფრო სწორად ალბათ, კავშირი და ალიანსი მართალია. ჩვენ და ზოგჯერ სამმაგ ალიანსად თარგმნია ხო? ან სამმაგალი, ხო, ტრიპლ სამმაგი არის ალბათ, ხო? სამმაგ ალიანსი. იმის წევრი არის, მაგრამ ეს წევრი გახდა იმიტომ, რომ თავის დროზე რაღა პრეტენზიები ჰქონდათ მათ ჩრდილო აფრიკაზე, პრეტენზიები მათ ვერ დაუკმაყოფილდეს, საფრანგეთმა წაიღო ეს ტერიტორიები, რომელიც უნდოდათ. ამიტომაც გაბრაზდნენ, გაიბუტნენ, წავიდნენ გერმანელებთან, გერმანელებმა გადაამისამართეს, ბისმარკმა გადაამისამართეს ისინი ავსტრიელებთან, უნდა მათი შერიგება, შეარიგა და ესე იქცნენ ისინი სამთა სამაგი ალიანსის წევრად. ესეც იყო ბისმარკის ერთ-ერთი ალიანსი. იმ ალიანსებიდან რომელიც მან შექმნა რო და გახლა სამ ალიანსებში მთელი ევროპა როგორც ვთქვით. მაგრამ იმდენად სუსტი იყო ეკონომიკურად შედარებით ყოველ შემთხვევაში ამ დიდ სახელმწიფოებთან იტალია, განსაკუთრებით ეს იყო სამხრეთ იტალიის რეგიონების გამო, იმიტომ რომ ძალიან ჩამორჩენილი იყო. იტალიაში დღეხსაც კი ეს კონტრასტი იგრძნობა. რატომ? იმიტომ რომ ეს ზედა ნაწილი, ვენეცია, ლომბარდია იყო ავსტრიის იმპერიის ნაწილი და განვითარებული უფრო მეტად. სხვა შორის ეს არამხოლოდ იტალიის მაგალითზე იგრძნობა, ეხლა რუმინეთშიც რო წახვიდეთ, უფრო განვითარებული ტრანსილვანია, რომელიც ავსტრიის იმპერიის ნაწილი იყო. ხო და სამხრეთ იტალია ჩამორჩენილი ძალიან ეკონომიკურად, ამის გამო იტალია ვერაფრით ვერ ისე ვთქვათ, ვერ უტოლდებოდა ვერნაირა თავისი გავლენით წამყვან ევროპულ სახელმწიფოებს და საფრანგეთმა გამომდინარე იქიდან რომ მას ეკონომიკური გაცილებები ძლიერი იყო ამ ეკონომიკური საოჭო ბერკეტებით აიძულა იტალია რეალურად რომ საფრანგეთის ძიამდე ომზე ვარი ეთქვა. მართალია სამთა კავშირის წევრი იყო, მაგრამ მოაწერე ხელი შეთანხმებას რომ აი შენთან თუ რამეა შენთან არ ვიომებ. და იტალია იყო ჩრდილში, როცა მეორე დაიწყო ომი, ძალიან ჭკვიანურად მოიქცა იქაც. ივაჭრა თავისი პოზიციით და ბოლოს და ბოლოს გადავიდა ანტანტის მხარეს, რატო? იმიტომ რომ მე ტერიტორიას ისინი შეპირდნენ ცხადია ვისხარზე, ავსტრიის იმპერიის ხარზე. და იტალიაზე ძალიან ბევრი ანეკდოტიც დადის მათი, ესე ვთქვათ, ბრჭყალებში ბრძოლის უნარიანობის გამო იმ პერიოდში ვერ ომობდნენ ვერანაირად კარგად, ძალიან ცუათი ომი ეს იმ პერიოდში. მე ამის გამოსწორებას როგორც ცნობილია, მუსოლინი ცდილობდა რომ გამოეზარდა იტალიელებში მეომარი ხალხი,
მაგრამ ნუ ეხლა რო ზოგი რა ის ყველა ის გერმანელები თუ არ არის რო ზოგი რა შეეკანდა ზოგი რა შეეკანდა ეხლა პირველ რიგში რა არის კიდევ რაც მინდოდა ბოლოსკენ შეგვეჯამებინა აი სანამ მომი დაიწყებოდა ვის რა ჩანაფიქრი აქვს აი რა უნდა მიაღწიონ ამ მომის შედეგად აი რა არის კონკრეტული თუ აქვს რა აი სანამ ინტერესო არ მაგალითად ის არის შეკითხვა მართლა რა თქმა უნდა საფრანგეთს თუ უნდა რამე თუნდორა მე ხასუსს ამიტომ რომ ესე არის იყო რომ მთელი ერიგა გაშმაგებული უცნებობდა იმაზე ელზას ლორენის დაბრუნება ამ ტერიტორიებს რომელიც ბისმარკმა წაართო ოდესღაც ფრანგებს ამაზე იყო საუბარი თუმცა ამავე დროს ეხა ვითვალისწინებთ რომ ეს არის ძალიან კარგი პერიოდი ევროპაში ეს არის პერიოდი როცა ევროპა ეკონომიკურად ინტეგრირებულია ძალიან ეკონომიკური ურთიერთდამოკიდებულება ძალიან დიდია მათ შორის საფრანგეთსა და გერმანიას შორის ამას ემატება ძალიან ძლიერი სოციალისტური მოძრაობა ნაჩური გერმანიისა და საფრანგეთში რომლებიც ხადაგებენ შერიგებას და ერთიანობას ასე რომ ესე არა რომ თელი საფრანგეთი გაშმაგებული ოცნებობს რომ ის დაიბრუნებს ამ ტერიტორიებს მაგრამ თუ ომი დაიწყება ცხადია ეს არის მათი მთავარი მიზანი რუსეთს რაც შეეხება მათ ყოველი ომის დაწყების დროს უნდათ ერთი რაღაცა დაიპყრონ კონსტანტინოპოლი ამას მოითხოვენ კიდევაც პერე ომის სრულობის დროს და ამას შეპირდებიან ბოლოს და ბოლოს ინგლისელები და ფრანგები მაგრამ ბოლშევიკები წყალს გაატანენ ამ მიღწევას იტალიას ყოველთვის თვალი ეჭირა ტერიტორიებზე დამატებით ეს ტერიტორიები ძირითადად რა თქმა უნდა იყო ავსტრიის იმპერიაში. ავსტრიის იმპერიას რა თქმა უნდა უნდოდა რომ გადაეჭრა დიდი ხნით სამუდამო თუ არა და დიდი ხნით მაინც გადაეჭრა სერბების პრობლემა რომ სერბები ისე თქვა დაისუსტებია კი არა და ალბათ საერთოდ მათი ანექსია მოეხდინა ყოველშვილის მათი ტერიტორიის ნაწილიც. ინგლისს უნდოდა რომ ყოფილიყო ძალთა ბალანსი ევროპაში და ამ ხრივ რა თქმა უნდა მისთვის თავარი გამოწვევა იყო გერმანელების ექსპანსიონიზმი. აი თავარი შეკითხვა ყველაზე საინტერესო პრინციპში პასუხი გაუცემელი იყო რა უნდოდა გერმანიას როგორც ასეთ. ეს თვითონაც ვერ გაარკვი ეს რა უნდოდათ. იმედად გიჟური და გაურკვეველი იყო მათი ამბიციები. და იმ პერიოდში წელს არ ნახო ზუსტად ერთ-ერთმა ბრიტანელმა დიპლომატმა ერილ კროუმ დაწერა ძალიან საინტერესო მემორანდუმი. რომელიც აი სწორედ ამაზე დაუბრალაპარაკოთ ვის რა უნდა და იქ მე მემორანდუმში ამბობდა რომ გერმანიას რა უნდა ვერ გავი მე მგონი ყველაფერი უნდა ამიტომაც მაგათთან მორიგება ვერ გამოვა ისინი გავაჩეროთ ეს იყო მათი მთავარი პრობლემა გერმანელები თვითონაც არიწოდნენ რა უნდათ ეს განაპირობა რა ახლა გაერთიანებული ქვეყანა უზარმაზარი პრინციპში ხო ძალიან გამთარებული შრომ ქვეყანა გამთარებული გამომდენი კიდენაც როგორც ცნობილია ძალიან ბევრი გერმანული სახელმწიფო გაერთიანდა და ანუ თითოული სამეფო ცალკე სიტყვას ბავარიის რო ავიღოთ ყველაზე დიდი მათ შორის ხო მეც გავშევერთა მე პრუსიას და კიდე არაერთი ხო ეს ჰესე და ასე შემდეგ განვითარებული როგორც სამეფოები ანუ ყველას თავი დედაქალაქი ჰქონდა თავის უმრავ დედაქალაქი გაერთიანდა ერთად ძალიან შრომის მოყარი ხალხი და აი ეს წარმატება რომელიც მე მოიტანა გაერთიანებამ ეკონომიკის სწრაფი განვითარებამ მეცნიერების როგორც ჩვენ თვით განვითარებამ და ასე შემდეგ თავში აუვარდა რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი აი კარგი გერმანელი მოდი ესე თქვა, თომას მანიცკი, რომელიც მე მეორე მსოფლიო ომის დროს ინანიებს გერმანელებს წოდებს და ამბობს, რომ აი რასაში ინდა ჩავიდინეთ. პირველი მსოფლიო ომის წინ თომას მანიცკი ამბობს, რომ ჩვენ ძაა მაგარი ხალხი ვართ და მეტი გვეკუთვნის. მეტი გვეკუთვნის ჩვენ. და მათ ეს კომპლექსი გაუჩნდათ, რომ ასეთი ძლიერი სახელმწიფო, ასე წარმატებული, ასე მოკლე დროში ამდენს რომ მიაღწიეს, რატომ არის, რომ ინგლისი ჩtildeში არიან? რატო არიან ინგლისელები მათზე ძლიერები, უფრო დაფასებულები, მეტი პრესტიჟი რატომ აქვთ? ეს კომპლექსი გაჩნდა რაღაცა, რომ მე მეტი მეკუთვნის და მე ომი რო იწყება, რომ ცხადდება ომი, ზეიმია გერმანიაში, ხალხი გამოდის ქუჩებში და ზეიმია, რომ ბოლოს და ბოლოს ჩვენ აი ავიხდენ საწადელს, ბოლოს და ბოლოს დავფასდებით ისე როგორც მეკუთვნის. რა იციან მათ რომ ომი 4 წელი გასტანს და მათი რაც უფრო მნიშვნელოვანია, მათი განადგურებით გასტანს, ხო, რეალურად. იმიტომ რომ იქამდე ხო ომები როგორი იყო, ყველანი მიჩეული იყვნენ, ნუ ნაპოლეონის ომებს. გაახვალ ბრძოლის ველზე კამპანია გრძელდება რამდენიმე კვირა, შეიძლება რამდენიმე თვე მაქსიმუმ. და როგორც წესი კამპანია მთავრდება ერთ გენერალური ბრძოლის შემდეგ. მორჩამით ყველა. ო, როდესაც ნაპოლეონი პრუსიაში შევიდა და ორ კვირაში აიღო თავი და მთავრდება კამპანია მთლიანად, ხო. და როცა მე თვითონ პრუსიამ დაამარცხა ნაპოლეონის ძმისშვილი, რამდენ დღეში დასულა, ფაქტურად რამდენ დღეში დასულა, ხო? ერთი დიდი ბრძოლა იყო სედანთან, ის მოიგეს და მორჩამით ყველაფერი. მე კი პარიზს კი უწევა წინააღმდეგობას, მაგრამ დროის ამბავი იყო რეალურად ფრანგების დამარცხება მე და იქად ერთ ბრძოლაში მორჩა ყველაფერი პრინციპში. ასევე სამხედრო თვალსაზრისით უნდა ვთქვათ, რომ ამ დროს გაცილებით წინ არის წასული ევროპა იმ თვალსაზრისით, რომ აი სანამ ომში ჩაერთვებოდნენ ამ მასშტაბებში ხა ის იარაღი და ის თავიანთი ძალები ჯერ კიდევ გამოცდილი არ ქონდათ, იმიტომ რომ აი ხო საინტერესოა ნიკა, ჯერ კიდევ აიციან
რა მაგარი იარაღია შექმნილი, ეს იარაღი რა გავლენას მოახდენს ჯერ კიდევ არიციან და ისიც არ არის გააზრებულიო მათი ეს ეკონომიკა, რომელიც ჩვენ ვახსენებთ უკვე ინდუსტრიალიზაციის წყობით, იმდან გაზრდიერდა, რომ წყლობით გაუძლებს ამ მომებს და როგორც მე გაირკვა, ორმა გამოგონებამ უფრო ერთმა ტყვიამფრქვევმა აბსოლუტურად შეცვალა ომის ბუნება. კი ბატონო, იმიტომ რომ სასანგროვომა დაქცია, ხო, თანაც? კი, იმიტომ რომ შეტევოს გაზოს აზრი არა, რაცა უნდა ვაშკაცი იყო, რაცა უნდა მაგარი იყო და მაგარი გაწვრთნილი. რამშულობა ტყვიამფრქვევის ტყვია მოხდება ძაამარტივა და აღარ ხარ დამთავრდა. ამიტომაც ჩაწვენ სანგრებში და განსაკუთრებით დასავლეთის ფრონტი, როგორც ცნობილი ნაწარმოების სათაურია, დასავლეთის ფრონტი უცვლელი. არის ცნობილი იქ არაფერი. ვერ მიდიოდა ვერცოთი მხარე წინ. თუ მიდიოდა წინ ვინმე თუ ცდილობდა, ეს თავდებოდა მისი მხრიდან პირველ რიგში საშინელი მსხვერპლით. განსაკუთრებით ჩაიხოცა ბევრი უაზრო ბელგიის ტერიტორიაზე, უამრავი ინგლისელი ჩაიხოცა საფრანგის ტერიტორიაზე, ძირითადად ფრანგები ჯიხოცებოდნენ, იმიტომ რომ შუშეტევაში მიდიოდნენ უაზროდ. ასევე უნდა ითქვას, რომ აი სწორედ აი ამის გამო რომ სასანგრო ომი დაიწყო, მოიფიქრეს უკვე ახალი იარაღები, რომელთაც შეიძლებოდა გადალახვა ამ სანგრებისა და წინ გაჭრა. მაგალითად, ესეთი იარაღი იყო ქიმიური იარაღი, რომელიც გამოიღეს და ასეთი იყო ტანკებიც. ასევე ტანკსაც ეს მიზანი ყავდა. ტანკმა მაინც ვერ ივარგა, მაშინ ხო, ჯერ ვერ ივარგა, მაგრამ ეგ იყო მიზანი, რომ ანუ მაგისთვის შექმნეს, რომ აი გაერკვა. რაოდენობით შეიყვანეს და ვერ ივარგა, ვერ გაამართლა, მერე ჩაიქნიეს ხელი. და ქიმიური იარაღი ძალიან დამანგრეველი აღმოჩნდა და საბოლოო ჯამში შემდგომშიც მოიკიდა ფეხი, ხო? ბოლო-ბოლოს გაჩნდა ქიმიური იარაღის საწინააღმდეგო აღჭურვილობაც. და კიდევ ერთი საინტერესო რაღაცა მოიგონეს. სანგრის ქვემოთ დაკავდათ გვირაბით აფეთქებდნენ. ან მოწინააღმდეგე სიღრმეში შედიოდნენ გვირაბით და აფეთქებდნენ. ხო, დანაღმოც ხდებოდა ამ თვალსაზრისით. ასევე ამ პერიოდში артиლერია არის გაცილებით შორსმსროლელი, ვიდრე ეს იყო გასულომებში. შესაბამისად, артиლერიის შეიძლებოდა მოწინააღმდეგის უფრო ღრმა წერტილებზე თავდასხმა, დარტყმა, თუნდაც აი ლოგისტიკის დაზიანება მოწინააღმდეგისა მიზურგში, სროლა შესაბამისად ამან ცოტა არ იყოს გააღრმავა და გააფართოვა ომის არეალი, ბრძოლის არეალი. და მათ შორის კი ამ სანგრებს შორის იყო ეგრეთ წოდებული no man's land, რომ უწოდებენ ხოლმე ტერიტორია, გატყიურებული და გაველურებული, სადაც რომელიმე მხარე გადავიდოდა შეტევაზე, განადგურდებოდა, შემდეგ ისევ კლავინდებოდა, ბრუნდებოდა თავის პოზიციებზე და გრძელდებოდა ასე წლების მანძილზე, სადაც საბოლოოდ რომელიმე არ გამოვიდა. აი მე მინდა ჩვენ მსვენლებს ურჩიო ძალიან ერთი ციგი, ციგი არა, ბოდიში ფილმი, რომელიც შეტანილი მოქ ჩემ კურსში კინო და პოლიტიკა, ეს არის კუბრიკის შედარებით ადრეული ფილმი, შედევრი მე ვიტყოდი, Passes of Glory. დიდების ბილიკები, რომელიც არის პირველ მსოფლიო ომზე და იმდენად მძიმე ფილმია, ძირითადად ეძღვნება ფრანგების აი ამ უაზრო შეტევებს, რომელსაც შეეწირა უამრავი ფრანგი, როგორც ცნობილია. იმდენად მძიმე ფილმია, იმდენად რეალისტური, რომ საფრანგეთში იყო საფრანგეთშიც კი იყო აკრძალული ძალიან დიდხა, წარმოიდგინე. ისე 1917 შეიძლება ურჩიოთ, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ ის სასანგრო თემა არის ძალიან კარგად ნაჩვენები. აი მაგალითად, თუ ხასიათზე არ ხარ პირველი მსოფლიო ომზე რამის ყურებისა, შეიძლება ცოტა რომ დაგღალოს ამ ფილმმა, იმიტომ რომ უსასრულოდ სანგარში სიარულს ნახავ, იმ სიგძე ფრონტია და თუც ეგ ფილმი ხალხურად ძალიან მაგარია, მაგრამ კიდევ უფრო რეალისტური არის ფილმი End of it's a Journey's End. Journey's End. გადაიღეს და ეს ფილმი იმითია საინტერესო, რომ 1928 წელს გამოვიდა, დაიდგა სპექტაკლი ლონდონში, დაიდგა თუ არ ხო, ლონდონში დაიდგა საპასად, დაიწერა პიესა და დაიწერა პიესა უშუალოდ ამ პირველ მსოფლიო ომზე იქაურ გამოცდილებას დაყრდნობით. როცა ეს პიესა პირველად დადგეს სპექტაკლზე, რომ მივიდა ხალხი, რომ დამთავრდა სპექტაკლი, 5-10 წუთი სიჩუმე იყო დარბაზში შოკისგან, რო ნახა ხალხმა რა იყო ომი, იმიტომ რომ პირველ მსოფლიო ომის მერე ამაზე არ ლაპარაკობდნენ, იმ кошმარზე მალავდნენ, იმ кошმარს რომელიც გამოიარეს. და ამ პიესაში პირველად გამოჩნდა ეს кошმარი, მე გადაიღეს ფილმი Journey's End, უმძიმესი ფილმი და ძალიან უფრო რეალისტური ვიდრე 1917. 1917 ძალიან ლამაზი ფილმია, მხატვრულად გაკეთებული ძალიან ლამაზი იყო და ერთი ნაკლია ამაზე, მე და შემ გილაპარაკია, გერმანელები იქაც ძალიან ცუდები არიან. ხო, აი ისეთ საინტერესო საკითხია, ხო, პირველ მსოფლიო ომში გერმანიის დემონიზება, პირველ მსოფლიო ომში. ხო. პირველ მსოფლიო ომშიც კი. რაუთ, ესაც არასწორია, ეს როგორც ჩვენ თქვი, ეს არ არის ესე მარტივა დრო, ეს ბოროტება ერთ მხარეს მესამე რაიხის სახე და ჰიტლერის სახე და დაარჩენ სამყარომას ებრძვის. აქვე ასე არ იყო. კი, ყველა ფილმში, ყველა ციკში გერმანელი არის ბოროტი პირველ მსოფლიო ომში. ხო, და ნუ არანორმალურია ხოლმე ეს და. პირველ მსოფლიო ომი არ იყო ესე, აქ იყო ორი ევროპული კოალიცია, ხო?
ორი ევროპული კოალიცია და ანტანტა ებძვის ამ ღერძის ქვეყნებს, ხო? Ну, შიდა იმას, ცენტრალ ქვეყნებს და შესაბამისად ხო რა. ეს მარტივად რა, რომ გერმანია იყო ბოროტი ხარ სისულელი, ახლა მაგის გარ შეიძლება. მე კიდევ ერთი ფილმი მახსენდება, რომელიც სხვაში ჩვენ ამ ფრონტზე არ გვისაუბრია, აქ ეს არის არაბეთი და იქით ახლო აღმოსავლეთი, ლოურენს არაბი არის ასეთი ძალიან. ხო, ესეც კარგი ფილმი სხვაში ძალიან. პიტერ ოტულით, ხო, მთავარი იმაში, როლში. ძალიან კარგი ფილმი. დატოვა სხვა შორის მან ციგნიც თვითონ ამ ადამიანმა და მოახერხეს ბრიტანელებმა ის რომ თურქეთის იმპერიაში დაარტყეს ზურგში აუჯანკეს არაბები. ამაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ლოურენს არაბმა. უნიკალურმა ძალიან საინტერესო ადამიანმა. საინტერესო კიდე ის რომ ის არ ვიცი ხა რა ხივილი აქვს ეს არაბებს, მაგრამ ფილმს რო იღებდნენ თვითონ პიტერ ოტულს რო ისე შეუყვარდა უდაბნოდ არაბეთი დეპრესიაში იყო ფილმის გადაღების შემდეგ. ისენა ტრიბუტა იქაურობა საინტერესო ფაქტია. საბძოლო ცხენიც არის ასეთი ფილმი 2011 წლისა, War Horse. სტივენ სპილბერგის ფილმია, სხვათაშორის და საკმაოდ საინტერესო ფილმია, მე ასევე ურჩევდი სმენელს. ხოლო ციგნებს რაც შეიძლება, ხა მაგალითად ქართულ ენაზე სამეცნიერო რა შეიძლება რო პირველ სოფლიოზე ურჩიო კითხულს, მაგალითად მე ურჩევდი დიპლომატიის ისტორიის მეორე ტომს შენს ციგს. იმიტომ რომ ხო, იქ არის ახსნილი სწორედ ეს პირველ მსოფლიო ომის პერიპეტიები, ასევე არის ევროპის და ამერიკის ქვეყნების ახალი და უახლესი ისტორია, თეიმურაზ პაპასკირის წიგნი, რომელშიც ასევე არის პირველ მსოფლიო ომის გარკვეულწოდ ეს მოკლე აღწერა, თუმცა როგორც ასეთი აი ვრცელი რაღაც ნაშრომი, აი უშუალოდ პირველი მსოფლიო ომი ჯერჯერობით ქართულ ენაზე არ გვაქვს. ასევე ლიტერატურა, მხატვრული ლიტერატურა შეიძლება დასავლეთის ფრონტი უცვლელია რა. შეგვიძლია. კი, კი, რა თქმა უნდა. ა ეხა მე შეიძლება სულ თავიდან რო თქვი, უფრო საინტერესოა პირველი მსოფლიო ომი, პირველი მსოფლიო ომის დაწყება მართლაც უფრო საინტერესოა ვიდრე მეორე მსოფლიო ომის. ეხა ჩვენ კიდე არ გვილაპარაკია ომის დაწყების პერიპეტიებზე, ეს საკიდი თემაა. ეს საკიდი თემაა. კი, უცებ ერთეში როგორ აეწყო ეს ყველაფერი და ერთმანეთს დაეჯახა მთელი ძალები. მაშინ როცა არავის რეალურად არ უნდა დამხელო ომი. არც ეს ყველა განიხილავდა სტრაფომს, შედარებით შედეგიანს. ლოკალურ ომს ერთ-ერთი ომი, ვისაც უნდოდა, ეს იყო ავსტრია, რომელსაც უნდოდა რომ ბოლოს დაესაჯა, რა ხან ამის ლეგიტიმური მიზეზი მეცა, დაესაჯა სერბეთი. მეტი ომი არავის არ უნდოდა ვილჰემ მეორე ჩათვლით, რომელსაც აბრალებენ ომის დაწყებას. სისულელე ესა თქო უნდა. არაფერში ომი არ უნდა რუსეთს, რომელიც ფანტასტიკურად ვითარდებოდა ეკონომიკურად იმ პერიოდში. და ომი გასაგებია, რომ იყო მისთვის საფრთხე, რომ არეული იყო სიტუაცია შიგნით, რაც მოხდა კიდევაც საბოლოო ჯამში. საფრანგეთში ძალიან ძლიერი იყო სოციალისტური მოძრაობა, გადაგედი მშვიდობა და გერმანიასთან შერიგებას. ინგლისი ახლა ომერაში ჭირდებოდა, ხო? თავისუფალი არის კონძულია. ამერიკას მითუმეტეს. არავის არ უნდა რეალურად ომი, ერთ-ერთი ავსტრიას აშინებს სერბეთს, მეტი არაფერი, მაგრამ ავსტრიას იმედი აქვს, რომ სერბეთს გაუსწორდება და ყველაფერი მოხდება ამით. ხოდა როგორ მოხდა, როგორ აეწყო ეს ჯაჭვი მართლა, როგორ წავიდა ეს ჯაჭვური რეაქცია, ეს ძალიან საინტერესო თვალკე თემაა კიდე. ხო, ბოლო-ბოლო მაინც იქამდე მივიდა, ხო, საქმე, რომ ერთი კონკრეტული მიზეზი განეხილება ხოლმე ძალიან პრიმიტიულად, რომ ვთქვათ, როდესაც ეს გავრილო პრინციპმა სარაევოში FN მოდელ 1910-ის პისტოლეტით ესროლა ფრანც ფერდინანდს და შესაბამისად ამას მოყვა ეს უზარმაზარი ომი, რომელსაც აი, თაკე თემაა, კიდე ამას შეიძლება ლაბრაკი. თაკე თემაა ფრანც ფერდინანდის პიროვნება. საკე თემაა კიდე რა თქმა უნდა ეს სერბული და ნაციონალიზმი რა შეყვნობა ხო ინდონეზიური ურთიერთობები მონარქებს შორის როცა ტყუპისალები ვიდგვანან ერთმანეთ ჯორჯი და ნიკოლოზი რუსეთის იმპერატორი ტყუპისალები ვიდგვანან ასევე ნათესავები არიან ნიკოლოზი როგორც უფრო შორული ნათესავი ნიკოლოზი და ვილჰელმი ვილჰემის კვიდრი ბიზაშვილი არის ნიკოლოზის ცოლი ალექსი და რა ვიცი კიდე აი გადახლართული ერთმანეთში ამათი ურთიერთობები საკეთ საინტერესო თემა როგორ დაიწყო ამის მიუხედავად მაინც ეს ომი რომ ესენი ასე გადაბულებინე ერთმანეთში და ლამის მეგონი კვირაში ერთხელ ბავშვობიდან მოყოლებული ვილჰემ მეორე წერდა ნიკოლოზ მეორეს წერილებს როგორ ახარ ჩემო ნიკი წერდა წერილებს ინგლისურად სპეციალურად ფრანგულად არ წერდა იმიტომ რომ ფრანგები არ უყვარდა გაბრაზებული იყო მათზე აი ეს საკეთ საინტერესო თემაა რასპუტინის ფაქტორია ამ რუსულ სამეფო ოჯახში ძალიან საინტერესოა როგორ არის მიბული ალექსი ანუ დედოფალი რუსეთის გერმანული წარმოშობის რასპუტინზია მიბული იმიტომ რომ რასპუტინი როგორც არ ვიცი მართლა თუ არ მაგრამ ესე ეგონათ რომ იშვილს კურნალობდა აი ეს საკაშახლთული თემებია და აი ეს ასეთი
ასეთი საინტერესო მე მგონი მეორე მსოფლიო ომის წინ არ არის ევროპა. კი, იქ არის, თქო უნდა ეს გამორჩეული ფიგურები, სტალინი, ჰიტლერი, მუსოლინი, გასაკვირველი არიან, მაგრამ ასე გადაბული ერთმანეთზე მაშინ ევროპა არ არის. ასე ნათესაური კავშირებით, ასე რომ მეგობრობდნენ ერთმანეთსა დიპლომატები, ეს არ იყო, თქო უნდა მეორე მსოფლიო ომის წინ. ხო, მართალია, იცი რა, ცალკე ალბათ მე პირნოსოფლიო ომზე უშუალოდ პოდკასტში განვიხილავთ ამ საკითხსაც. როგორ დაიწყო, ანუ უშუალოდ ეს წინარე დიპლომატიური მომზადება, იმე ერთისთვის მანძე ვინვის დაუკავშირდა და როგორ შეიკრა ალიანსები და როდის გაიხსნა პირველი ცეცხლი და ჩაერთვნენ სახელმწიფოები ომში და შემდეგ რა თქმა უნდა ომის ალიანსებს ამოლაპარაკეთ ჩვენ მოასწარეთ. კი, ომის უშუალო მსვლელობასაც. მაგრამ ძირითადად მე ვფიქრობ, რომ აი ის რაც იყო ის საკითხი, თუ რომელი სახელმწიფოები არიან ამ ომში, ვის რა ინტერესები აქვს, რომელი რას წარმოადგენს და რა ძალა გააჩნია ამ დროისათვის, მეტნაკლებად ეს საკითხები ითქვა ამ პოდკასტში. ასე რომ შემდგომში პირველი ომს ჯობია რომ კვლავ დაუბრუნდეთ, უშუალოდ დაუბრუნდეთ უკვე სამხედრო მოქმედებების პერიოდს და განხილვა ზოგადად მოხდეს ამ თვალსაზრისით თავისი ფინალით და შედეგებით, იმიტომ რომ შედეგები აქვს არანორმალურად დიდი და ალბათ ამ შედეგების განხილვასაც შეიძლება ძალკე პოდკასტი თუ არა საკმაოდ დიდო დაუთმო თვითონ უშუალოდ ეპიზოდში. ერთი შედეგი არის მეორე მსოფლიო ომი. მეორე მსოფლიო ომიც, რომელსაც ალბათ მეორე მსოფლიო ომი, აი რომელიც ჯერ არ გქონია ამ პოდკასტში არც ერთი ეპიზოდი მეორე მსოფლიო ომთან დაკავშირებით და ალბათ ამის დროც უნდა მოვიდეს თავისთავად. ისე როგორ იქნება ხა ისტორიის პოდკასტმა, ისე გაიაროს რომ მეორე მსოფლიო ომზე ეპიზოდი არის, თავისთავად იქნება მეორე მსოფლიო ომიც. მოკლედ მე ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი საუბრით, რაც მინდოდა ძირითადი, ხო, რაც მინდოდა ძირითადი რომ ყოფილიყო წარმოჩენილი ყველაფერზე ასე თუ ისე. მოკლედ ითქვა, ხა ჩვენ ძალიან ვრცლად ამ თემაზე უკვე ჯობია რომ პოდკასტების სერია იყოს და არა უშუალოდ ერთ პოდკასტში მოყვეთ თავიდან ბოლომდე 5-საათიანი უკვე უწყვეტი თხრობა კონდეს, შეიძლება სტუმრებიც სხვადასხვა ყავდეს და ასე შემდეგ, რაც უფრო მრავალფეროვნებას შემოიტანს, რა თქმა უნდა, მწარე პოდკასტში. მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა მსმენელსაც, რომ გვისმენენ, ასევე მადლობა ადამიანებს, რომლებმაც პოდკასტს მხარს უჭერენ, გამოწერილი აქვთ, თვალს ადევნებენ, მუდმივად უსმენენ და ხან გვეხმაურებიან, რომ კომენტარებს გვიტოვებენ, რომ აი რა თემაზე ისურვებდნენ, რომ შეიძლება გაკეთდეს. ასევე მადლობა იმათაც, ვინც დახმარებას გაუწია პოდკასტს, მითითებულ ანგარიშზე ჩარიცხა გარკვეული თანხა, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ აბონიმენტის დაკმაყოფილება ხდება ამითი პოდკასტისა, რომელიც ფასიანია, რა თქმა უნდა, პოდბინზე და მე ამას სმენელისგან მიხარია, რომ ზოგადად ეს ხდება საქართველოში არის. აა, ფენია იგილოს. აა, პრეცედენტი არის. შენ მალე ჰონორებსაც გასცეს სტუმრებზე უკვე. სიამოვნებით ნეტა ამ მამდე მივიდეთ კატეგორიამდე, რომ კონდეს სტუდია, კონდეს დაფინანსება გარკვეულწილად და შემდეგ უკვე სტუდიაში დავხდებით და გაცილებით უკეთესი ხმის ხარისხსაც შემოგთავაზებთ. კი, და ვიდეოლოგები და ვიდეოს, აი ეს იქნებოდა ნამდვილად შესანიშნავი, თანაც პრეცედენტი პრინციპში კი არის საქართველოსი გარკვეული პოდკასტები, მაგრამ ვფიქრობ, რომ წარე პოდკასტს აქვს პოტენციალი, რომ ყველა პოდკასტზე მეტი საფუძველიც აქვს, რომ ამ კუთხით როგორც ასეთი ისტორიის პოდკასტად ჩამოყალიბდეს, იმედი მაქვს, რომ ამ კუთხით განვითარდებით. მოკლედ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით და საინტერესო თემით დაგიბრუნდებით აუცილებლად.